საღამოშვიდობის თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ზაუდაშვილია. რა მოხდა ბედიანის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში? ჩვენ უკვე წლებია ვიცით, რომ ბედიანის საავადმყოფოში პაციენტები გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ და მკურნალობენ. კადრები გისოსებიანი ძველი შენობიდან რეალური სივრცისთვის ახალი არ არის. თუმცა თუ კი აქამდე გვეგონა, რომ ბედიანის ფსიქიატრიული საავადმყოფოს ყოფნა არ ყოფნა, მხოლოდ იქ სამკურნალოდ ყოფ დაახლოებით 150 პაციენტის ბედზე ახდენდა გავლენას, ახლა აღმოჩნდა, რომ ამ დაწესებულებას უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს. ბედიანის ყველა ოჯახიდან ერთი ან რამდენიმე ადამიანია იქ დასაქმებული. არადა ეს ინსტიტუცია არც აწარმოა, არც ქარხანა, არც მაღარო და არც შახტი. მაგრამ როგორც სოფელში ამბობენ, მისი დახურვით სოფელიც დაიხურება, ზუსტად ისე, როგორც ამბობენ აგარაში, ტყიბულსა თუ ჭიათურაში. ეს მნიშვნელოვანი საკითხებია, მაგრამ მთავარი დღეს ჩვენთვის ის არის გავარკვიოთ, რა ბედიელით იქ მყოფ პაციენტებს. რატო ვერ განხორციელდა დეინსტიტუციონალიზაციის რეფორმა ისე, როგორც წლების წინ წარმოგვედგინა და რა მთავარი გამოწვევების წინაშე დგას დღეს ფსიქიატრია. ბედიანში რეალური სივრცე არაერთხელ არის ნამყოფი და სწორედ ბედიანიდან გვინდა მოგიყვეთ ერთი ისტორია, რომელიც ნათლად გვანახებს, რომ ამ ინსტიტუციაში თითოეული პაციენტის უკან ინდივიდუალური ამბავია და მათგან ბევრს შეიძლება კონდეს შანსი საზოგადოებაში დაბრუნების. ეს ისტორიები კი შეიძლება ვერასოდეს გავიგოთ, თუ მათ ავტობუსებით მიადგებიან იმისთვის, რომ ერთი დიდი ინსტიტუციიდან მეორეში გადაიყვანონ, თუნდაც უკეთეს პირობებში. ვნახოთ რეპორტაჟი, რომელიც მერი შიშნიაშვილმა და თამარ მშვენიერაძემ მოამზადეს. აღმოსავლეთ საქართველოს უმსხვილესი ფსიქიატრიული კლინიკა ბედიანში იხურება. დილიდან წალკაში ხმაურია. პირველი ახალი ამბავი, რომელიც ბედიანის ფსიქიატრიული საავადმყოფოს შესახებ გავიგეთ, 18 ოქტომბრით თარიღდება. 18 ოქტომბრიდან 23 ოქტომბრამდე ვიცოდით, რომ დაწესებულებას ხურავენ. ამ დღეების განმავლობაში მედიის ყურადღების ცენტრში, საავადმყოფოს შიგნით მყოფი ადამიანების ნაცვლად, მის გარეთ მცხოვრები ხალხი მოექცა. ნარკოლოგიური. ეგეც არ გვინდა სოფელში. 90-იან წლებში. ბახო სადღაც გახსოვს, ხავი შენა. არ გახსოვს 90-იან წლებში აქ რეიბი ხდება. არეულობა რო იყო, პრიმურჩიკები და ნარკომანები და წლებების გაუპატიურება ხდებოდა სოფელში. ვის უნდა ეს ხალხს უნდა? სოფელ ბედიანში 50-მდე ოჯახი ცხოვრობს. თითო ოჯახიდან რამდენიმე თუ არა ერთი ადამიანი მაინც სწორედ ამ დაწესებულებაში მუშაობს. აღმოჩნდა, რომ ბედიანის საავადმყოფო ისეთი, როგორიც ის არის. ნახევრად დანგრეული, ძველი და ამორტიზებული, ამ ხალხის მთავარი შემოსავლის წყაროა. მე როგორც მქონდა გაგებული იმ წუთში, თუნა დახურულიყო მამაკაცთა განყოფილება, მე ძალიან შეშინებული ვიყავი, იმიტომ რომ აქ ისეთი დასახლება არის, თუ საავადმყოფო დაიკეტება, თლიანად სოფელი დარჩება უმუშევარი. ოჯახიდან ერთი თუ არა ორი მაინც მუშაობს და უკვე რაღაცა შემოსავალია ამ ტყეში რა, მართლა ტყეში ვცხოვრობთ. მოსახლეობამ 18 ოქტომბერს ბედიანის ცენტრალური ჭიშკარი ხის კუნძებით ჩახერგა. იმ დღეს მათ სხვა დაწესებულებაში წასასვლელად 30-მდე გამზადებული პაციენტი კვლავ ბედიანში დატოვეს. დაწესებულებაში, სადაც 76 კაცი ერთი საშხაპითა და აბაზანე ტუალეტით სარგებლობს. ეს ძველი საპირფარეშოები, რომლებიც საჭიროებენ სარემონტო სამუშაოებს. ბოლოს როდის გარემონტდა? ვერ დაგიდასტურებთ ნამდვილად. ეს ონკანები არ იკეტება? ზოგი იკეტება, ზოგი არა. საავადმყოფოში არ არის ცენტრალური გათბობა, ხოლო პაციენტთა საწოლები ერთმანეთთან სამჯერ უფრო ახლოს დგას, ვიდრე ეს დაშვებულია. ბედიანის ინსტიტუციაში, რომ გაუსაძლისი კომუნალური პირობებია, თითქოს ყველა თანხმდება. იქ დასაქმებული პერსონალი, ადმინისტრაცია, ჯანდაცვის სამინისტრო და პაციენტებიც. თუმცა როგორც პროცესიდან ჩანს, პაციენტებს სხვა არჩევანი არც აქვთ. თუ ადმინისტრაცია იტყვის, სწავლენ, მაგრამ იმავე დღეს შეიძლება პერსონალმა მათ ნაცვლად გადაწყვიტოს, რომ არსადაც არ მიდიან. ავტობუსი მეყვანეს უნდა წაიყვანოთ ხალხი და როგორ წაიყვანეს ველოდებოდი, მაინც მე რომ უნდა წავსულიყავ ეპიზოდი.
ზოგი იძახის ახლა ავტობუსი გავუჭდა ხუმრობით რა. მე ვიცოდი რომ უნდა წავსულიყო, მაგრამ მე ნათქვამი მქონდა რომ წასულა მიდამეთქი რა, ექიმებისთვის ასე არის. რო არ წაიყვანეს აღარ შევეკითხე უკვე რა. მე ვიცოდი რომ კიდე მოვა რა. ტელევიზორში უნახეთ დაშლა უნდათო ამისი და ის უნდა ნარკოლოგიური უნდა გააკეთონ იძახდნენ. კი განაცუდია, კაი ექიმებიც არიან ყველაფერი, მაგრამ გადაყვანით ეხლა არც უარზეც არა ვარ და არც ის მინდა რომ ვინმე ვაწყენინო და რაღაცა ვთქვა ცუდი. ტელეფონი იქ არ არის რომ დაუკავშირდე და რომ გავაფრთხილო. ეს კადრები 3 წლის წინ გაზაფხულზეა გადაღებული. მაშინ ჩვენ ერთ ქალს, პირობითად ნინოს, თავისი ყოფილი ქმრის და შვილის მამის, სანდროს მოსანახულებლად გავყევით ბედიანის ფსიქიატრიულში. ვიყავით კურსელები, შემდეგ შეყვარებულები, რომელიც დამთავრდა ქორწინებით, მაგრამ აღმოჩნდა ხანმოკლე, რადგან ოჯახში დედამთილისთან უთანხმოების გამო დაინგრა ეს ოჯახი. ჩვენ კვლავ ხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ დედას ვერ მოერია სხვადასხვა მიზეზების გამო და მის ფსიქიკაზე იმოქმედა. და ამჟამად მოხვდა ფსიქიატრიულ დაწესებულებაში. მაშინდელი კანონმდებლობით სანდროს კანონიერ მეურვედ მისივე მეზობელი იყო დანიშნული, რომელმაც სანდრო ბედიანის კლინიკაში მოათავსა თუ არა მისი მემკვიდრეობა, საცხოვრებელი სახლი, ნივთები და თანხა საბანკო ანგარიშზე საკუთარ სახელზე გადაიფორმა. მეურვეობა უკვე გავიგეთ დედამთილის გარდაცვალების მერე. და ამ პერიოდში უკვე ჩემი ქმარი აღარ ჩანდა, აღარც ტელეფონის ზარები შემოდიოდა, აქედან დავეჭვდით თუ სად იყო და ახლობლების ნათესავების დახმარებით აღმოვაჩინეთ, რომ უკვე წაიყვანა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, რასაც მეურვე მალავდა, არავის არ ეუბნებოდა, მაგრამ კვლავ ახლობლების დახმარებით ძლივს ვიპოვეთ, სადაც იყო. ეხლა ხო შევჭამო და წამიყვანე რა სახში ვანადა. ეხლა წამიყვანე. როგორ წაგიყვან, ვერ წაგიყვან. მინდა რომ წაგიყვანო, მაგრამ უფლება არ მაქვს რომ წაგიყვანო. ჩემ მეუღლეს არ უნდოდა ეს ქალბატონი მეურვეთ, ეს დედის სურვილის და ამ მეურვის სურვილი იყო და ეხლაც რომ ჩავდივარ და მეკითხება რომ რატო არ მიყავარ ხელს რა გიშლის, ვეუბნები რომ მე არა ვარ შენი მეურვე და ამიტომ დრო მჭირდება რომ ჩამოგაშორო. ჩვენ გამოვარდუმარეობაში აღმოჩნდით ყველანი. რატო? სახში მინდავდა. სახში გინდა წასვლა? აი, წახვალ მალე. წახვალ მალე რაც ნიშნავს. ეს მომიტაცეს იმერმა. ნინო დღეს უკვე თავის ადვოკატთან ერთად იხსენებს ყველა სასამართლო დავას და ბრძოლას, რომელიც სანდროს სახლში დასაბრუნებლად გამოიარა. აი, გამოიყვანა გაუთავებლად, ზუსტად ის პერიოდი, როცა სახლი გააფორმა, მაშინ შეიყვანა, რომ არ ჭირდებოდა სახლში ყოფილიყო. დედას ჰქონდა ესეთი დათქმა და სასამართლომაც აღნიშნული დაადგინა, რომ მისი შვილის მოვლის სანაცვლოდ, რომ მის შვილს არაფერი არ დაკლებოდა, მან გადასცა აღნიშნული უძრავი ქონება თითქოს მის მხარდამჭერ პირს. როგორც კი დედა გახდა ავად ლოგინა ჩავარდა და არ შეეძლო ასე ვთქვათ საკუთარი ნება გამოევლინა დედას, მხარდამჭერმა პრეტენზიის მქონემ იმ დღესვე ბედიანში მოათავსა და მოაცილა და განმარტებაზე რატომ მოაცილეო და ბედიანში რატომ წაიყვანო, ახლა მე გარდაცვლილი მყავდა მისახედი და ნუ რაღაც აბსურდული შემდეგ სამომავლოდ და სწორედ ეს კითხვა იყო რომ კი მაგრამ წუთას ხომ არ გარდაცვლილა ქალბატონი ხო შემდეგ მომავალში, მაგრამ ეს იყო ფაქტობრივად მან გზა გაითავისუფლა თავის დანაშაულებრივი განზრახვის სისრულეში მოყვანისთვის და იმისთვის რომ ჩაეგდო ვინმეს ქონება ხელში. უკვე არის გარეთ, 3 წელია ცხოვრობს ოჯახთან, არის ჩვეულებრივი, არანაირი აგრესია არასოდეს მას არ გამოუმჟღავნებია. ჩვეულებრივად დადის მის თავსაც უვლის, არის ბედნიერი და არის კმაყოფილი ცხოვრებით. ნინო ამ ბრძოლას ალბათ ვერ მოიგებდა, რომ არა ქმედუნარიანობის ინსტიტუტის რეფორმა და ცვლილება კანონში, რომელმაც მის ქმარს, ისევე როგორც მისი სტატუსის მქონე ყველა ადამიანს, სამოქალაქო უფლებები დაუბრუნა. მე ვერაფრით იქიდან ვერ დავიხსნიდი, რადგან დირექტორიც და ექიმიც ბედიანის მეუბნებოდა, რომ ჩვენი კანონები გვაქვს.
კანონმა ნამდვილად შეგვიწყო ხელი, რომ მას უფლება მიეცა, ყოლა რომ მისი სურვილით არ იყო იქ მოხვედრილი. 23 ოქტომბერს ბედიანის ინსტიტუციის შესახებ ჩვენ კიდევ ერთი ახალი ამბავი გავიგეთ. გავიგეთ, რომ საავადმყოფოს აღარ ხურავენ. თუმცა იქ ცვლილებებია დაგეგმილი. შეთანხმება მიღწეულია პერსონალთანაც. 40-50 კაცია განყოფილებას გააკეთებენ, ანუ შეიძლება პირველი სართული იყოს ქალების, მეორე სართულზე იყოს მამაკაცები. შეგვპირდა იმასაც, რომ ყველა დაგრჩებათ სამსახური, არავინ არ იქნებით განთავისუფლებულები. ჩემი ბიჭი სანიტარად მუშაობს მამაკაცთა განყოფილებაში. ჩემი რძალი მუშაობს ქალთა განყოფილებაში. და რა თქმა უნდა, ყველას გვაქვს შიში. ჩვენ ამდენი დავრჩებით, ყველა ვიმუშავებთ. პაციენტების სხვადასხვა დაწესებულებაში გადანაწილებას პერსონალი ხელს ალბათ აღარ შეუშლის. მაგრამ ჩვენ ისევ არ ვიცით, ვინ ჩაჯდება ამ ავტობუსებში. რა ისტორიაა თითოეული მათგანის უკან. დააპირებს თუ არა სისტემა გაითვალისწინოს ან დაინახოს ეს ისტორიები, სანამ მათ ბედიანში თუ მის გარეთ მიუჩენენ ადგილს. თქვენ სად მიდიხართ? ხონში. ხონში. მე კი ბათუმში. ბათუმში. ჩემს სახში მიდა და არ მიშოვენ ესენი, რა, ეს არის ადამიანი. მე გამომაგდეს სახლიდან ფსიქიატრიაში გამაქარა. ვინ ცხოვრობს ახლა თქვენ სახლში? სხვა ცხოვრობს. ბრუნდებით რეალურ სივრცეში ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის და საუბრობთ თემაზე, რომლის შესახებაც ჩვენ უკვე მომზადებული სიუჟეტი ვნახეთ და იმედია რომ ეს კიდევ უფრო თვალსაჩინოს ხდის თუ რა სიტუაციაა ბედიანში. პირველ რიგში მე მიმართავ მაიას. მაია, თქვენ და გიორგი სამინისტროსთან ერთად იყავით შესულები ბედიანში და ჩასატარებელი რეფორმის გამო სწავლობდით სიტუაციას და საჭიროებებს პაციენტების. რა სურათი დაგხვდათ იქ? ძალიან ბოდიში ხასეთი ემოციური სიუჟეტის შემდეგ ცოტა რთულია საქმიან ტალღაზე გადმოერთო. დიახ, ვიყავით ჩასულები საბედნიეროდ, ეს იყო სამინისტროს ანუ სამინისტროს ინიციატივაც და ჩვენი შეთავაზების აბსოლუტურად ესეთი თანხვედრა და თუ გადაწყვეტილებას ვისაუბრეთ, ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ შესაძ ინსტიტუციების დახურვა არ დახურვაზე ლაპარაკი და დეინსტიტუციონალიზაციაზე ლაპარაკი, ამაში ჩვენ დეინსტიტუციონალიზაციის თავგამოდებული ადვოკატები ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ პროცესი უნდა დაიწყოს და დაიწყოს ძალიან სწორ ბაზისზე და ეს ბაზისი არის ადამიანის საჭიროებების შესწავლა. რა ესაჭიროებათ მათ უკეთესი ცხოვრების პირობებისთვის, უკეთესი ცხოვრების შეთავაზებისთვის, იმიტომ რომ დეინსტიტუციონალიზაცია თავისთავად უნდა გულისხმობდეს პირობების გაუმჯობესებას. რა თქმა უნდა. და აქ არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, მხოლოდ ინფრასტრუქტურული პირობები, არამედ სუფთა უფლებრივი თვალსაზრისი, ხარისხიანი ცხოვრება, თავისუფალი არჩევანები, დამოუკიდებელი ცხოვრების წესი, რომელიც აბსოლუტურად შესაძლებელია ნებისმიერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანისთვის, თუ სწორად გაითვალისწინებთ მის საჭიროებებს და ადეკვატურ სერვისს შესთავაზებ თემში. სწორედ ამ მიზნით შევედით, რომ გვენახათ თითოეული ადამიანის საჭიროება, შეგვეფასებინა და ამის შემდგომ გადაგვეხედა რა არსებობს ქვეყანაში, რა რესურსები არსებობს, როგორი სათემო ტიპის სერვისები არსებობს. თუ დეინსტიტუციონალიზაციაზე დავიწყებთ ლაპარაკს, რა უნდა დავახვედროთ გარეთ. და ამის შესაბამისად დაახლოებით 155 ადამიანი შეფასდა და უკვე გამოიკვეთა, 155 ადამიანიდან დაახლოებით 120 ადამიანის საჭიროება თვალნათელი გახდა. დანარჩენზე ვიფიქრეთ, რომ საჭიროა კიდევ დაკვირვება, კიდევ ნახვა იმისა, რომ ზუსტად გავარკვიოთ მის მდგომარეობას, რა უფრო წაადგება, როგორ სივრცეში, როგორ სერვისში ყოფნა. და ჩვენ ეს მოსაზრებები უკვე გაწერილი, შეჯერებული ჩვენს ორი ორგანიზაციის მიერ მივაწოდეთ სამინისტროს. მაია, დაგიბრუნდებით. გიორგი, მე როგორც ფსიქიატრი ისე მინდა ახლა კითხოთ, რა საჭიროებები დაინახეთ, რა ჯგუფებად დაიყო და რა რეკომენდაცია იქნა გაწეული, ვთქვათ, ამ შემთხვევაში, ბედიანის შემთხვევაში. ჩვენ დავინახეთ, რომ იქ არის ხალხი, ვისაც დღესაც ჭირდება ფსიქიატრიული საავადმყოფო
მკურნალობა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. აქამდე სპეციალისტებსაც ეგონათ, რომ ადამიანი რო ერთი წელი წევს ან წელიწად ნახევარი არის საავადმყოფოში, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ საცხოვრისის კონტინგენტი. აღმოჩნდა, რომ არის იქ პაციენტები არიან, ვითაც აქვთ რეალურად მწვავე ფსიქოზური მდგომარეობა. ანუ ერთი კატეგორია არის ეს, ვისაც სჭირდება დღესაც სტაციონარული მკურნალობა. ბევრი არ არის, სადაც 20 ადამიანია. არიან ისეთები, ვისაც სავარაუდოდ თუ ოჯახთან ჩატარდება შესაბამისი მუშაობა, შესაძლებელია სახლში გაყვანა. ხშირად ოჯახებს რამდენია დაახლოებით ასეთი, ვისი სახლში გაყვანა შეიძლება და რამდენად არიან მზად ოჯახის წევრები, რომ აიღონეს ტვირთი თავის თავზე, რასაც თქვათ ექიმები. იცით რა, ჯამში ვინც შეიძლება პირდაპირ გავიდეს და პლუს ვინც შუალედურად ოჯახური ტიპის საცხოვრისის გავლით შეიძლება გავიდეს, არის 37 ადამიანი თუ არ ვცდები. ანუ 57 ადამიანი თქვით უკვე, აი ახლა რაც დავითვალეთ. 20 ვინც მკურნალობას საჭიროებს, 37 ვინც თქვა საცხოვრისიდან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება რომ კი, ოღონდ აქ მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ ეს იყო ყოველთვის პრობლემური, როდესაც ოჯახს ექნებოდა პრობლემა, მარტო პაციენტის პრობლემა კი არ არის ფსიქიკური ავადმყოფობა, მთელი ოჯახის პრობლემა. როგორც წესი, ოჯახი არის ხოლმე თავზარდაცემული, არ იცის რა გააკეთოს და ყველაზე მარტივი გამოსავალი არის, მაგალითად 112-ში დარეკვა და თუ სერვისები არ არის, მერე უკვე ყველაზე ადვილი მექანიზმი არის, რომ ეს ადამიანი მიდის სტაციონარში და მერე ყველაფერი იწყებს ასეთ ტრიალს. ეს ადამიანები შეძლებენ სახლს თავიანთ ოჯახებს დაუბრუნდნენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იქნება შესაბამისი ადეკვატური სათემო სერვისები, რომლებიც მათ მკურნალობას სახლში თუ ოჯახური ტიპის საცხოვრისში თავის თავზე აიღებენ. როდესაც ვლაპარაკობთ საცხოვრისზე, აქ არ იგულისხმება, რომ უბრალოდ გამოიყვან ამ ადამიანს, ჭერს მიცემ და არანაირი სამედიცინო სერვისით მას აღარ უზრუნველყოფ. ასე არ არის. პირიქით, გარდა ფსიქიატრიული სერვისისა, მათ ჭირდებათ ხშირად უამრავი სომატური ასე ვთქვათ, სამედიცინო მომსახურება, რის საშუალებაც დღეს სადაც არიან, იქ არ არსებობს პრაქტიკულად, იმიტომ რომ საკმაოდ იზოლირებული არის ბედიანი დანარჩენი ნაწილიდან ქვეყნის. ხოლო აი გამოყვანის შემთხვევაში თუ ეს სერვისები მათ დახვდება, მარტო ჭერი კი არა, არამედ ფსიქოსოციალურიც და ასევე ჩვეულებრივი სამედიცინო სომატური სერვისიც მათი შენარჩუნება სახლში, ოჯახში, თავიანთ ოჯახებში და ასევე ოჯახური ტიპის საცხოვრისში იქნება შესაძლებელი. მაია, თქვენი რეკომენდაციის მიხედვით, აი დანარჩენი კატეგორიები და ზოგადად ეს ადამიანები, როგორ უნდა დაწყებულიყო რეფორმა? აი რა იყო თქვენი პირველი რეკომენდაცია ასეთ შემთხვევაში? იცით რა არის, პირველი ნაბიჯის განსაზღვრა ეს იგეგმებოდა კიდევ, ანუ მუშაობის პროცესი იყო და გარდა იმისა, აი პირველისა, რაც გიორგი მახსენა, ხო, ნაწილი, აი ეს 40-მდე ადამიანი შეიძლებოდა მაგალითად გამოსულიყო ხვალვე ვამბობ პირობითად შეიძლება ერთი თვის განმავლობაში, როდესაც მათ მომემზადებოდით, რომ დახვედროდა საოჯახო ტიპის სერვისი, პლუს სათემო სამკურნალო სერვისი, ფსიქიატრიული სამკურნალო სერვისი. ოღონდ გადამზადების შემთხვევაში თავისთავად ცხადია. კი, დაახლოებით 1-2 თვის განმავლობაში ეს იყო პროცესი და დაახლოებით 40-მდე ადამიანი პირველ ეტაპზე გამოვიდოდა. ამ 40-დან ეს 20, ვისაც ბიოლოგიური ოჯახები თვითონ აქვს, ეტაპობრივად დატოვებდნენ საოჯახო ტიპის სერვისს და დაუბრუნდებდნენ თავიანთ ბიოლოგიურ ოჯახს, იმიტომ რომ იქ რიგი სამუშაოების უნდა ჩატარებულიყო მათ ბიოლოგიურ ოჯახთან ერთად. თუმცა მე აი ესე ვერ გავყოფდი, რომ ჯერ მხოლოდ ამით დავიწყოთ, შემდეგი მოდის სხვა. მაგალითად, ქვეყანას აქვს პალიატიური მომსახურების სერვისი. იქ იყო ადამიანების, რომელსაც ესაჭიროებოდა. ანუ იქ რა სერვისიც აქვს ქვეყანას, აუცილებლად ეს რესურსი უნდა გამოყენებულიყო იმისთვის, რომ ამ კონკრეტული ადამიანის საჭიროება თანახვედრილიყო არსებულ რესურსთან. ამას ისახავდა მიზნად ჩვენი შეფასება და როგორც ვნახეთ, ძალიან რეალისტური იყო, ძალიან ბევრი ადამიანის უკეთეს სივრცეში გადაყვანა.
თუმცა გარდა იმისა, როგორც გიორგი მათ აჩვენა, ზოგს მკურნალობა სჭირდებოდა, ის უნდა გაგრძელებულიყო კლინიკაში და იყო კიდე რაღაცა კატეგორია ადამიანების. რა კატეგორია იყო ადამიანების, ეს არის ძალიან დაახლოებით ეს იყო 35-მდე ადამიანი დაახლოებით, რომელსაც ინტენსიური სამედიცინო საჭიროებები ჰქონდა, გარდა მათი მენტალური ჯანმრთელობის საჭიროებისა, სომატური საჭიროებები. იყო დემენციაც ამ კატეგორიაში გავიყვანეთ, სადაც მოვლის მაღალი ხარისხი სჭირდებოდა ყოველდღიურ უფრო რო დავაკონკრეტოთ, ანუ ესენი არიან ადამიანები, ვისაც ყოველდღიური ჩარევა, წოლიარე, დემენციიდან 24 საათი მოვლელი ჭირდება. წოლი არის ლოგინში 24 საათის განმავლობაში. და ამაზე ვფიქრობდით, რომ ეს იყო ისეთი საკითხი, რომელიც აუცილებლად მუშაობის თემა უნდა გამხდარიყო, აი რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ ადამიანის საჭიროებებიც გავითვალისწინოთ და როგორ მდგომარეობაშიც არიან, იმ მდგომარეობაში ღირსეულად იცხოვრონ. სწორი მოვლით, სწორი მხარდაჭერით, შესაბამისი სასიამოვნო ადამიანური პირობებით და კიდევ ერთ კატეგორიას ვიტყვი, რომელიც ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, როდესაც სათემო სერვისებზე ვსაუბრობთ, არის თუ არა თემი მზად, ანუ სოციუმში გადმოყვანისთვის, რა სერვისები გვაკლია, ხო? ერთ-ერთი იყო მაგალითად ისეთი ბიოფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ადამიანები და ესეთი არის დაახლოებით 15-მდე ადამიანი, რომლის გადმოყვანა საოჯახო ტიპის სივრცეში არის შესაძლებელი, თუმცა მათ აქვს კომპლექსური დარღვევები, შეიძლება მწოლიარე არ არის, მაგრამ ცოტა მეტი ინტენსივობის მხარდაჭერა სჭირდება. ამ ტიპის მოდელი ქვეყანაში არ აქვს და ქონდა ასევე შეთავაზება ის რა მოდელებიც არ აქვს, ის რა მომსახურებებიც არ აქვს, ნელ-ნელა გავავითაროთ. დღეს შევქმნათ ერთი მაგალითად მოდელი გავაკეთოთ. მომავალ წელს კიდე მეტი და ანუ ნელ-ნელა შევავსოთ სათემო მომსახურებები იმ სერვისებით, რაც დღეს არ აქვს. გია, აი, სწორედ რამდენიმე კატეგორია და რამდენიმე ტიპის სერვისი იყო ახლა ნახსენები. გასაგებია, რომ დეინსტიტუციონალიზაციის პროცესზე ჩვენ ძალიან ბევრი და სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით გვისაუბრია. რამდენად ართულებს ეს ამ პროცესს, როდესაც ძალიან ბევრი ტიპის სერვისი გჭირდება, იმიტომ რომ ეს ხო თავისთავად ცხადია, შესაბამისად ბევრი სხვადასხვა ცოდნის მქონე ადამიანს მოითხოვს. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მიუდგეს სახელმწიფო საქმეს? როგორ უნდა გავაიოლოთ ეს პროცესი შედარებით, რა თქმა უნდა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დავიწყებ იქიდან, რომ ახლა ბევრჯერ აქვს ეს სიუჟეტები ნანახი, მაგრამ ამ სიუჟეტებს რომ ნახულობ კიდევ ერთხელ ბრაზდები, იმიტომ რომ შემთხვევაში არის ადამიანების უფლებები არ არის დაცული და ყოველ შემთხვევაში ხედავ როგორ არის მიტოვებული ეს ადამიანები საზოგადოებისა და სახელმწიფოს მიერ ყოველდღიურად და არის დარღვევების ბუკეტი პირდაპირ რო ვთქვათ, რას გულისხმობ. ხა მე ფსიქიატრი არა ვარ, მე ფსიქიატრიული კუთხით ვერ განვიხილავ, მე ამ შემთხვევაში ვიხილავ ამ ადამიანების უფლებრივი კუთხით და რა სიტუაციაა და როგორ არის იქ. პირველი რაც არის, ხა ზოგადად ვიცით რომ ხა მიუხედავად იმისა, რომ ფსიქიატრიული მკურნალობა არსებობს, ევროპამ უარი თქვა დიდი ზომის ფსიქიატრიულ კლინიკებზე და ეს თემა არის დახურული და ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტილი. საქართველოს ამ მიმართულებით ბოლო 10 წელიწადია მიდის, მაგრამ სამწუხაროდ ისევ იგივე ადგილზე ვდგავართ, რაც 10 წლის წინ ვიდექით. რას გულისხმობ ახლა? თვითონ იურისტებად სამწუხაროდ არ იციან თემა კარგად თქვენ სიუჟეტიდან გამომდინარე ვამბობ. თქვენ რომ ნახოთ ბედიანის ბენეფიციარების, მე არ ვიტყვი სიტყვას პაციენტს, მიზანმიმართულად ეს არიან ბენეფიციარები, რატომ? ბენეფიციარების მიზეზი რატომ არიან დაწესებულებაში განთავსებული? იქ იძულებით მკურნალობით არავინ არ იმყოფება. ყველას აქვს განცხადება დაწერილი პირადად, რომ გთხოვთ მიმკურნალოთ, ან ცუდ შემთხვევაში, რომელიც ასევე კანონის დარღვევა არის, დაწერილია მეზობლის, მეურვის და ასე შემდეგ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ იძულებით მკურნალობაზე 1 წლის წინ არავინ არ იმყოფებოდა და დიდი ეჭვი მაქვს, რომ ამ 1 წელიწადში ეს სიტუაცია არ შეიცვლებოდა. ხა იგივეს რომ დაუბრუნდეთ, რომ ვიღაცას მკურნალობა ჭირდება. ვიღაცას მკურნალობა ჭირდება, მაგრამ მეორე მომენტი არის, თქვენ რომ ნახოთ ბენეფიციარების უმრავლესობა იქ არის 15 წლიდან დაწყებული, 5 წლით დამთავრებული, რომ დაწესებულებაში იმყოფებიან. ესე იგი, ეს რაც ნიშნავს, რომ ამ ადამიანებზე მუდმივად იმ დაწესებულებაში უნდა ცხოვრობდნენ იმის გამო, რომ მკურნალობა ესაჭიროებაც ისეთი თემა არის. ეს ადამიანები თვითონ წერენ ამას, მაგრამ რატო წერენ, ეს კიდე მეორე მომენტი არის, ხო? რომ დაუბრუნდეთ ახლა ისევ იგივეს, რომ მათი დღის წესრიგი რა არის? მათი დღის წესრიგი არის, რომ ისინი დილით გებიან, ჭამენ, ხებულობენ მედიკამენტებს, მერე თავისივე სიტყვებით რო ვთქვათ, გადიან პრაგულკაზე
ჭამენ, ღებულობენ მედიკამენტებს და იძინებენ. ეხლა ნებისმიერი აქ ყოფი ადამიანი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 1-2 წლის განმავლობაში აი ეგეთი რეჟიმით რო აცხოვროთ იქა. და მე რო შევიდეს ძალიან გამოცდილი ფსიქიატრი და ამ ადამიანთან კონდეს შეხება, ხო? არ იტყვის რომ ეს ადამიანი სამკურნალოა, აი რეჟიმიდან გამომდინარე უბრალოდ და ეს არის ჩაკეტილი წრე. ფაქტობრივად თუ არ გადაიდგა ქმედითი ნაბიჯები, აღმოჩნდება რომ 20 წლის მერეც რო შევიდეთ, იქ დაგვხვდება იგივე ადამიანები, რომლებიც დღეს იმყოფებიან და იგივეს ვიტყვით, რომ ესენი სამკურნალოები არიან, მაგრამ მაშინ შედეგს რატო ვერ ვახცევთ, ხო? ფაქტობრივად მივიდივართ ჩვენ მიზანზე, რატო იმყოფებიან ეს ადამიანები იქ? ახსენეს უკვე მაია და გიორგი. ეს არის, რომ მათ პირველი არის სოციალური ფაქტორი. სოციალური ფაქტორს გულისხმობ იმას, რომ მათ წასასვლელი არსად არ აქვს. იგივე დაწესებულების პერსონალი დღესვე გეტყვით, რომ გარკვეულ დიდ ნაწილს იქ არაფერი არ ესაქმება. უბრალოდ ჩვენ ამ ადამიანებს ქუჩაში ხო არ გავსვავთ. ესე იგი არ მუშაობს სოციალური სისტემა და არაფერ შუაში არ არის ფსიქიატრია. იმიტომ რომ ეს ადამიანი ეს არის რომ ამას აი კონკრეტული მაგალითი რაც იყო ვიღაცამ ბინა გაუყიდა, გაუქირავა ეს რა ქვია დაუგირავა და ასე შემდეგ. არის მეორე კატეგორია, რომელიც სიტყვაზე არის სოციალურად გაჭირვებული ოჯახი. იმ ოჯახში ცხოვრობს 3 ოჯახი, გულისხმობ იქ შვილები, შვილიშვილების და ამ დროს ამ ოჯახში კიდე ერთი ადამიანი უნდა დაემატოს ფსიქიატრიული დაწესებულებიდან და არავის სურვილი არ აქვს. მიუხედავად რომ ამ ოჯახში მისი შვილები არიან, შვილიშვილები, არავის სურვილი არ აქვს დამატებითი ზრუნვა გამოავლოს, იმიტომ რომ მათ აქვს თავიანთი ყოველდღიური რუტინა. გულისხმობ იმას, რომ სოციალურად დაუცველები არიან, 24 საათი გარეთ არიან გასულები და უბრალოდ რომ ვიღაცამ ამ ადამიანზე მარტივ ზრუნვაზე არის ლაპარაკი, ამის გამო იმყოფება იმ დაწესებულებაში. ეხლა იგივე უფლებრივ კუთხას რო დაუბრუნდეთ, ერთის მხრივ 100%-იან გარანტიას გაძლევთ, რომ ყველას აქვს განცხადება დაწერილი, გთხოვთ ვიმკურნალოთ. თქვენ გადაცემაში და კიდე რამოდენიმე გადაცემაში რამოდენიმე პიროვნება მოხდა, რომელიც ამ დაწესებულებაში არ მინდაო. ესე იგი რა გამოდის, რომ საბუთებში წერია, რომ მინდა მიმკურნალეთ, მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, მე არ მინდა, სახში მინდა, წამიყვანეთ ხო აქედან. ესე იგი რაღაც სხვა ტიპის პრობლემებს ვადგებით. იგივე რაც იყო მეურვეობის პრობლემა, დღეს არის მხარდამჭერი. არიან ადამიანები, იგივე სისტემა არ მუშაობს. სისტემა არ მუშაობს დაწყებული იურისტიდან, სოციალური მუშაკიდან, სასამართლოდან, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც წლების წინ დაუნიშნეს მეურვე, იყვნენ ქმედუნაროები. დღეს დაწესებულების პერსონალმა თქვა, რომ მათ არ ჭირდებათ მეურვე, მაგრამ პროცესი არის ჩაკეტილი წრე, იმიტომ რომ უნდა წახვიდე, სამედიცინო ექსპერტიზაზე გაიარო, მერე სასამართლოში წახვიდე და ამიტომ ურჩევნიათ მარტივად ის მეურვე ჩაანაცვლეს მხარდამჭერით, ვიღაცას თხოვეს, ვიღაცას შეაწუხეს, ესენი ხო ისე არ მოდიან და მეორე მხრივ გვეუბნებიან, რომ გარკვეული კატეგორია, რომელსაც მხარდამჭერი ჭირდება, მაგრამ ისევ იგივე პროცესი უნდა დაიწყოს, რომ სიტყვაზე დავამტკიცე, რომ მხარდამჭერი ჭირდება, მაგრამ სად ვიპოვეს მხარდამჭერი? ეს მხარდამჭერი არ აქვს. გამოდის, რომ არ სოციალურ მუშაკს ცუდი გაგებით უნდა შეტენონ ეს ფუნქცია, დაწესებულებამ უნდა თავის თავზე აიღოს ეს. და ეს გამოდის ყველაფერი ფორმალური და ისე უბრუნდებით იმას, რომ ამ ადამიანებს რა ჭირდებათ? ამ ადამიანებს ჭირდებათ გარემონტებული ფსიქიატრიული დაწესებულება თუ ჭირდებათ სხვა მომსახურებები. შეგახსენებთ იგივეს, რომ ბავშვთა სახლების დეინსტიტუციონალიზაცია რო ტარდებოდა, იქ იყო ნათელი მიზნები, რომ ითქვა, რომ პირველი რიგის მიზანი არის, რომ ეს ბავშვები დაბრუნდნენ ბიოლოგიურ ოჯახში, მეორე მიზანი არის, რომ ალტერნატიულ მომსახურებაში გავსთავდნენ ფოსტერში და რა ქვია, მცირე საოჯახოში, მესამე მიზანი არის, თუ ვერსად ვერ მიდიან, ჩებიან ამ ეტაპზე დაწესებულებაში. აი ესეთი მიზანი სამწუხაროდ დღეს არ არსებობს. დღეს არავინ არ ამბობს, რომ ეს ადამიანები უნდა დაბრუნდეს სახლში. ისე ვლაპარაკობთ, რომ გარემონტება ფანჯარო, გვინდა საერთოდ რემონტი? აი მარტივად რო ვთქვათ, ხო? შევეკითხეთ ამ ადამიანებმა, რომლებმაც 15 წლის წინ დაწერეს, რომ მიმკურნალე და დღეს ამბობს, რომ მიშველეთ სახლში წამიყვანეთ, ამ ადამიანებს არ ვეკითხებით, ხო? მესმის, თუმცა სწორედ ამ სიტუაციის შესასწავლად ალბათ იყო მივლენილი ეს ორი საკმაოდ მცოდნე თავის საქმის ადამიანი და სამინისტროც მონაწილეობდა ამ პროცესებში. და მაინც რატომ მოხდა, რომ პირველი ორი კვირის წინ ჩვენ ნახეთ ავტობუსები, რომელიც პირდაპირ მიადგა ბედიანს. ანუ თუ სიტუაცია სხვა რამეს არ ნახობდა და იქ იყო კატეგორიებად დაყოფილი ადამიანები, ბენეფიციარები, რომლებსაც სხვადასხვა ტიპის მომსახურება ესაჭირებოდა. რატომ მოხდა და რატომ შეიცვალა ეს სიტუაცია რამდენიმეჯერ? ძალიან დიდი მადლობა და ზოგადად დიდი მადლობა ამ მიმოხილვისთვის. მართალი ვთქვათ, ცოტა გამაოცა მაიას მონათხრობში ის პირობითი ფორმით ამ ყველაფრის გადმოცემამ, რომ ეს ისე უნდა ყოფილიყო, ესე უნდა ყოფილიყო. ხა ბედიანის შეფასება ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით და მადლობა მათ ამისთვის ჩატარდა ზაფხულში და სამინისტრომ ანგარიში მიიღო სექტემბერში. ანგარიში აქტუალურია და ამაზე სამინისტრო გააგრძელებს მუშაობას და ჩვენ ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ. ანუ ბედიანთან დაკავშირებული მოვლენები, რაც დღეს ხდება, აბსოლუტურად არ უკავშირდება იმ შეფასებას და ანგარიშს, რომელიც სამინისტრომ მიიღო და ანგარიშის თემები და ის დასკვნები, რომელიც ჩვენ მივიღეთ ინდივიდუალურად კონკრეტულ თითოეულ ბენეფიციართან მიმართებაში, რა თქმა უნდა, არის
ჩვენთვის კვლავად სახელმძღვანელო და ამ მიმართულებით სამინისტრო ეტაპობრივად მუშაობას გააგრძელებს. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად ბედიანთან დაკავშირებულ გეგმას. და მიზანს რა აქაც მინდა მოგახსენოთ ის, რომ სამინისტროს პირველი ვალდებულება და ეს არის სამინისტროს ექსკლუზიური ვალდებულება ამ შემთხვევაში არის ის, რომ უზრუნველყოს მინიმალური უსაფრთხოება სერვისის მიწოდების პროცესში. ბედიანის შემთხვევაში ეს არაერთხელ გაჟღერდა მარეგულირებლის ანგარიშში, ეს არაერთხელ გაჟღერდა სახალხო დამცველის ანგარიშში. ბედიანი სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილებს მინიმალურ სტანდარტს ფსიქიატრიული სტაციონარისთვის დაწესებულს. მარტის თვიდან, როდესაც მე უპირატად ჩავერთე ამ საკითხში, ჩვენ შევისწავლეთ ყველანაირი კუთხით რა პერსპექტივა შეიძლება ქონდეს ბედიანის განვითარებას, თუ არის შესაძლებელი და თუ იქნება გამართლებული დამატებითი ინვესტიცია ბედიანში იმისთვის, რომ გარემონტდეს, გაუმჯობესდეს, შევინარჩუნოთ პერსონალისთვის დასაქმების შესაძლებლობა. ბედიანში ფსიქიატრიული დაწესებულება ეს არის მოდელი საბჭოთა ტიპის სტანდარტული ფსიქიატრიული დაწესებულების, რომელიც არც ერთ ცივილურ ქვეყანას არ ენდომება, რომ კონდეს, არ უნდა იყოს ესეთი მოდელი და არც ჩვენ არ უნდა კონდეს. ეხლა აქ დეინსტიტუციონალიზაციის კონტექსტში რა თქმა უნდა ესეც გრძელვადიანი პერსპექტივაა, მაგრამ დღეს, როდესაც რისკი არის ცალსახა თვალსაჩინო იმისთვის, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ მინიმალურ სტანდარტს სამედიცინო კუთხით, ადამიანის უფლებების კუთხით, ღირსეული პირობების შექმნის კუთხით, ხა უბრალოდ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს კარგს და უკეთეს შორის. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს აუტანელს და შედარებით უკეთეს შორის, რომელშიც დაცული იქნება ღირსეული ადამიანური პირობა იმისთვის, რომ ბენეფიციარმა გააგრძელოს ბაზისური მოთხოვნების სამწუხაროდ, ჯერჯერობით ამაზე გვაქვს საუბარი. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ბედიანის გეგმაზე დავიწყეთ მუშაობა, აქ პირველი ამოცანა იყო ბენეფიციარების ინტერესი, მაგრამ ასევე იყო ბედიანში დასახლებული თვითონ ბედიანის ინტერესი, რადგან ეს არის ერთადერთი საცხოვრეს ბიზნესი, ანუ ერთადერთი დასაქმების შესაძლებლობა ადამიანებისთვის და ამიტომ გაჩნდა სწორედ ნარკორეაბილიტაციის ცენტრის იდეა, რადგან ბედიანი არ არის კარგი ადგილი ფსიქიატრიული საავადმყოფოსთვის, მაგრამ ბედიანი შესაფერისი ადგილია ნარკორეაბილიტაციის სერვისისთვის, რომელიც დღეს ჩვენ არ გვაქვს და ამიტომ დაიწყო ამ თემაზე საუბარი. თუმცა ისიც არ არის კარგი, რომ ნარკორეაბილიტაციის სერვისის ბენეფიციარს დახვდეს არაკეთილგანწყობილი თემი, რომელიც არ ენდობა, არ არის ცუდი გამოცდილება 90-იანი წლებიდან დაუშვათ როგორც ამას აღწერს სამედიცინო პერსონალი. კი ბატონო, ხა ამ შემთხვევაში სამინისტრო გააგრძელებს ისევ ამ მიმართულებით მუშაობას და ნახავს სხვა უფრო შესაფერის ადგილს. თამარ, მე მაინც მინდა დავაზუსტო ერთი რა. თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც აი დღევანდელი გადმოსახედიდან ის რომ უცბად შეიცვალა სიტუაცია რადიკალურად და ყველაფერი დარჩა ისე როგორც არის ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. ანუ ეს თავშივე გამორიცხავს, რომ თქვა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი შეიძლება შეეხოს ბედიანს. თუ თქვა წავალთ იმ გზით, რომ თქვა იქ გაკეთდეს მაღალხარისხიანი რემონტი, პირობები და ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდეს და ეს ადამიანები იქ უკეთესად იგრძნობენ თავს. ასეთ შემთხვევაში ეს უკვე თავშივე გამორიცხავს, რომ თქვა ეს ბედიანს შეეხება დეინსტიტუციონალიზაცია. ბედიანში გეგმის შესრულება გაგრძელდა. ანუ ბედიანში პაციენტების იქიდან გადმოყვანა უკეთეს პირობებში, სადაც არ იქნება საფრთხე მათი ჯანმრთელობისთვის. გაგრძელდა და ამ კვირაში უკვე 12 პაციენტი იქნა გადმოყვანილი სხვა დაწესებულებებში. მამაკაცთან კორპუსში პაციენტის დაყოვნება არ შეიძლება და ჩვენ მაგრამ ისევ ინსტიტუციებში გადავიდნენ ეს ადამიანები. ინსტიტუცია ჩვენ დაგჭირდება სულ ცოტა 10 წელი კიდევ. იგივე გზა გაიარა ევროპამ, იგივე გზას გადის დღეს აღმოსავლეთ ევროპის ბევრი ქვეყანა და მე გასულ კვირას მქონდა შეხვედრა და საუბარი ჩეხეთის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან, რომელმაც თქვა, რომ აი ეს არის ძალიან სერიოზული პროცესი და რაშიც მზად არიან. საერთოდ 10 წლის მერე მივდივართ, ჩემთვის 10 წლის შემდეგ არის 1000 წლეულის განვითარების მიზნები 2020. აი ტრანზიტ ლაპარაკობ 5 დღეში რო იცვლება ეს გეგმები, ესე იგი ჩვენ პრიორიტეტები არ აქვს განსაზღვრული რა. მე კი მესმის, კარგად დაიწერა ძალიან. და ადგილობრივ მოსახლეობას ძევლად ყავს აყვანილი ფაქტობრივად ბენეფიციარები. ძევლად გულისხმობ იმას, რომ ამ 150 ადამიანზე არის დამოკიდებული მათი დასაქმება და პერსპექტივა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ იმ ადამიანებზე ფიქრობ, ვინმე 150 ადამიანზე ვეკითხებით, იმათ უნდათ იქ თუ არა? და სამწუხაროდ აღმოჩნდა ბოლო 5 დღეში, რომ ჩვენ ხედვა არ აქვს. შეიძლება ჩვენ ხედვა გქონდეს და 3 დღეში იმის გამო რომ 50-მა კაცმა პროტესტი გამოხატა და სწორედ, იმიტომ რომ ისინი პროცესის მონაწილეები არ იყვნენ. მაგრამ მეორე მხრივ 150 ადამიანი ხო დაზარავდა.
რომელიც ვითომ უკეთეს პირობებში გადაყავდა. ვითომ უკეთესი გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ვაპარაკობთ ისე ფიზიკურ ინფრასტრუქტურაზე, შეიძლება ფიზიკური ინფრასტრუქტურა იყოს რაღაცა ფაქტორი, მაგრამ ეს ძირითადი ფაქტორი და მამოძრავებელი არასოდეს არ არის, ხო? ლამაზ გალიაში გამოკეთილ ჩიძე ვლაპარაკობთ, ხო? არ გვინდა ჩვენ ლამაზი გალი, ეს გალი უნდა დაინგრეს და ინსტიტუცია უნდა დაინგრეს. მით უმეტეს, როგორც გიორგიმ თქვა, საჭიროება ინსტიტუციაში ყოფნის გამოიხატა, რომ 20 ადამიანს აქვს, ხოლო დანარჩენებს სხვადასხვა ტიპის სერვისები ესაჭიროებათ. ანუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ 10 წლის მერე ექნებათ ამ ადამიანებს. მოდი დაუბრუნდეთ კონკრეტულ ხედვას. არ ვიცი, ცუდი ალბათ, რომ არასწორი შეიძლება და არა ერთგვაროვანი წარმოდგენა გვაქვს იმაზე, რა არის კონკრეტული ხედვა. ეხლა ეს ხედვა ასახულია სტრატეგია არის, ხო? სტრატეგიას ყველა ვიცნობთ და ვიცი, კოლეგების დიდი ნაწილი მონაწილეობდა ფსიქიკური ჯანმრთელობის სტრატეგიის მომზადებაში, რომლის მკაფიო ფოკუსი არის დეინსტიტუციონალიზაცია. აი, მაყურებელმა რომ გაიგოს, იქნებ უფრო შეიძლება აი ძალიან ეს ძალიან საინტერესოა. ხა ჩემთვის როგორც ჯანდაცვის პოლიტიკის ექსპერტისთვის ახლა დეინსტიტუციონალიზაცია თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ადამიანს, რომელიც დღეს არ საჭიროებს სტაციონარულ მკურნალობას, კონდეს დახვდეს შესაფერისი გარემო სტაციონარის გარეთ. ახლა ამ შემთხვევაში ეს გარემო არ გულისხმობს მხოლოდ სამედიცინო სერვისის ხელმისაწვდომობას. ერთი რომ ეს არის რა თქმა უნდა სერვისიც, ანუ მას უნდა გქონდეს იმის საშუალება, რომ მიიღოს სერვისი ამბულატორიულ დონეზე და ამისი პირობებიც არის, რომელიც ეტაპობრივად ვითარდება და ეს მობილური გუნდების თემა იყო კიდევ ერთი აქტუალური საკითხი, რა უნდა გააკეთოს პაციენტმა მას შემდეგ, რაც მას აღარ ჭირდება უკვე მწვავე ფსიქიატრიულ სტაციონარში მკურნალობა და გადადის ბინაზე. ნუ გასაგებია ოჯახის პასუხისმგებლობა, მაგრამ ჭირდება დახმარება სხვა სერვისის კუთხით. ახლა აქ არის საუბარი სერვისების მთელ სპექტრზე, რომელიც დღეს ჩვენ ძალიან მკაფიოდ გვაქვს წარმოდგენილი თავისი შესაბამისი ფინანსური ვალდებულებებით, რა, როდის, სად. საუბარი მაქვს გრძელვადიანი მოვლის დაწესებულებებზე, ამ შემთხვევაში არის საცხოვრისი. ასევე ვსაუბრობთ საოჯახო ტიპის დაწესებულებებზე და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მაია, ვატმი გიორგი და სხვა ორგანიზაციები კიდე, რომლებიც თავიანთი, ისე ვთქვათ, ოპერირების ქუდის ქვეშ მოგცემენ იმის საშუალებას, რომ მცირე საოჯახო სახლებში 5 ადამიანი, 6 ადამიანი, რომელთაც აქვთ ფუნქციური, სწორედ ეს შეფასდა ბედიანის შეფასების დროს და ეს იყო ყველაზე სერიოზული შედეგი ჩემთვის პირადად ბედიანის შეფასების შემდეგ, რომ არის დაახლოებით 40-მდე ადამიანი, რომელსაც შეუძლია მცირე მხარდაჭერით, მინიმალური მხარდაჭერით გააგრძელოს ცხოვრება ჩვეულებრივ საზოგადოებაში, თუ მას ექნება სახლი, თუ მას ექნება სოციალური მხარდაჭერა, მაგრამ აქ სოციალური მხარდაჭერაც მნიშვნელოვანი ამბავია და დეინსტიტუციონალიზაციის ჩემი 10 წლის პროგნოზი არის სწორედ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ხშირად ჰოსპიტალიზაციას ვახდენთ არა მხოლოდ სამედიცინო მიზეზით, არამედ სოციალური მიზეზით. იმიტომ რომ ადამიანს არ აქვს ოჯახში სათანადო პირობა. არ შეიძლება კონდეს შესაბამისი მხარდაჭერა, როდესაც ის არის ჰოსპიტალის გარეთ. ეს გამოცდილება ჩვენ გამოვიარეთ ტუბერკულოზის შემთხვევაში. ქვეყანამ ძალიან სერიოზული გარღვევა უჩვენა ტუბერკულოზთან მიმართებაში და დღეს საწოლები და სტაციონარიზაციის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად შემცირებულია, მაგრამ ეს არ მოხდა უცებ. დახვდა ამას სერვისი, ეხლა უკვე ხდება პაციენტ სერვისი. არა, ამაზე მაიაც საუბრობდა, რომ სერვისი თუ არ დახვდება, მაშინ ეს დაკარგული იქნება. ქალბატონ თამარ, მე ახლა მინდა ერთ ახალგაზრდას მოусმინოთ. ეს არის გოგონა, რომელიც დაგვიკავშირდა, როგორც კი ჩვენი ანონსი გავიდა სოციალურ ქსელშიც და ეთერშიც, რომ ჩვენ ვაპირებდით ამ თემაზე გადაცემის გაკეთებას. ის არის სწორედ პაციენტის შვილი, რომელიც ბედიანშია და მას აქვს გარკვეული შიში იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ მისი უახლოესი ადამიანის დაბრუნება ოჯახში მათთვის იქნება პრობლემატური და იქნება უფრო გასაგებად რომ ვთქვათ რატო. ესე არ არის. ჯერ მივესალმები მთელ საზოგადოებას და მე პირველ რიგში ძალიან მიხარია, როდესაც მე იქით ასე ვთქვათ კულისებშიც ქალბატონ თამარს უთხარი, როცა დავინახე. მე პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა უთხრა ქალბატონ თამარს, იმიტომ რომ ბევრი ასე რომ ვთქვათ მინისტრები გამოვიცვალეთ ამ მხრივ არ ვიცი რამდენად სწორად ვამბობ, მაგრამ ამ მხარეს არავინ არ მიაქცია ყურადღება, არც ერთმა ჯანდაცვამ აბსოლუტურად არაფრად ჩააგდო
აი ესეთი პაციენტები და სად იწვნენ, როგორ იწვნენ და რანაირად. როდესაც ქალბატონი თამარი გამოვიდა პირველად, რომ ეს ბედიანი უნდა გარემონტებულიყო, მე პირადად ჩემს Facebook გვერდზე მისი სურათი დავდე და დიდი მადლობა მოუხადე ამისთვის და ეხლაც მე მას ანუ თქვენთვის არის მნიშვნელოვანი რომ ბედიანი თქვენ თვლით რომ ეს არის უფრო გამოსავალი, ხო? დიახ, უბრალოდ მე რო არ გამიგწევს ეს მას მინდა რომ მადლობა უთხრა და მე Facebook გვერდზეც დაუკავშირდი, თუმცა არ ვიცი ნახა თუ არა. ეხლა რაც შეეხება სხვა დანარჩენს, ბედიანის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ნამდვილად არის ისეთი პირობები, რომ უნდა გარემონტდეს და გაკეთდეს, მაგრამ პირველ რიგში ამის მომხრე მე ვიქნები, მაგრამ რა ხდება აქ? რატომ იქნებით პირველ რიგში ამის მომხრე? იმიტომ რომ თქვენი ვინწევსი? დედა მიწევს. დედა. იმიტომ გენაცვალე რომ ყველაზე კარგი იქნება, როდესაც ის იქნება კარგ პირობებში. აქ იყო ნათქვამი თითქოს ხო, იზოლირებული. ოლგა, თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა თუ გაგიჩნდათ რაიმე შეკითხვა? იზოლირებული. ეხლა რაც აქ მე ვისმენდი, იქნება იზოლირებული. ერთი წუთით შემოკარგოთ, თუ შეიძლება. მე ერთ რაღაცას ვიტყვი. აქ იყო ნათქვამი ისე თითქოს ჩვენ ოჯახის წევრებს არ გვინდა რომ ყავდეს სახლში. ეხლა ჩემზე მეტად ვის უნდა რომ დედა ყავდეს სახლში. მე სხვა შემთხვევაში აქ არ ვიქნებოდი. დედა ჩემის მდგომარეობა მე მილიონჯერ გადავრჩი სიკვდილს. მაშინ ვიყავი ბავშვი. და ისეთი მდგომარეობა არის, რომ მას ვერაფერი ვერ ასე ვთქვათ აკავებდა, როდესაც ის მოგსდევდა ჩვენ ბრიტვით, დანით და ასე შემდეგ და როდესაც თქვენ ასე ბოდიშით ღელავ ეხლა განიხილავთ რომ თურმე ჩვენ ოჯახის წევრებს არ გვინდა რომ წავიყვანოთ მე გუშინ ორჯერ დავურეკე და ორჯერვე მითხრა რომ მას უნდა სახლში მე არ მაქვს საშუალება არა ყველა შემთხვევაზე არ იყო საუბარი აქ სწორედ კატეგორიზაციაზე იყო საუბარი თქვათ რა ტიპის სერვისები ჭირდებათ სხვადასხვა ბენეფიციარებს მეორე მომენტი რატო ვარ წინააღმდეგი რომ თვითონ ეს ბედიანის ფსიქიატრიული დაიხუროს დახურვაზე ხასვს თქვენ რამდენად მიყვებით დედას მდგომარეობას ანუ პროგრესირებს დაავადება ვთქვათ გაცილებით უკეთესად გზნობს თავს რამდენად მიყვებით როგორია დინამიკა დედას რა ხდება ის უკვე დიდი ხანია ჩვენ პატარები ანუ მე პატარა ვიყავი როდესაც ის იქ მოხდა და იმისი მდგომარეობა არის ამჟამად გალოცინაცია მისი პრობლემა ყოველთვის იყო ანუ წამლის არ მიღება. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ის უნდა წამოვიდეს სახლში ღმერთო, ეს მაქვს ოცნებად. მაგრამ მე უნდა მქონდეს საშუალება, რომ ის დედა შევინახო, ექთნები მყავდეს, ასე რომ ვთქვათ, მაგ ექთნებს ფული გადაუხადო და პლუს კიდე მედიკამენტების და თვითონ პლუს ფსიქიატრი მყავდეს. თქვენ ექიმს ელაპარაკეთ, დედას მკურნალ ექიმს ესაუბრეთ. აი მან გითხრათ, რომ ვთქვათ, აი რა ტიპის მკურნალობას საჭიროებს დედა იცით ეს? დედა ჩემს დიაგნოზი არის შიზოფრენია. არა, შიზოფრენია არც არ ნიშნავს, შეიძლება თავისუფლად მართვა ამ პროცესების, მაგრამ დიაგნოზით შიზოფრენია. ეს ერთი ისა, აქ არის ერთი პრობლემა. რა პრობლემაა გეტყვით? მარშრუტკა ისა, როდესაც ჩადიხარ, ჩერდება მხოლოდ 10 წუთი. ეს 10 წუთი რა არის, იცით? სადღაც უნდა გაიებინო, რომ ისა ჭიშკრიდანაც თვითონ კლინიკამდე დიდი ადგილი არის, ანუ მანძილი არის და ანუ გამოდის, რომ შენ იქ ტოვებ საკვებს და ისა 2 წუთი ნახულობ და მოდიხარ რა. იმის საშუალებაც არ აქვს მომენტ რომ იქ ექიმებს გაესაუბრო ასე რომ ვთქვა თუმცა უკაცრავად თქვენ გინდათ მითხრათ რომ თქვენ დიდ მანძილებს გადიხართ და არა გაქვს რომ იმისთვის რომ ექიმს გადაელაპარაკოთ რასაც ქვია მარშრუტი 10 წუთით ჩერდება და მეც არ გვაძლევს საშუალებას რომ იქ დავყომდეთ და ვიყოთ და შესაბამისად რომ ასე ესა ექიმი ნახო და წესიერად დაელაპარაკო მიუხედავად იმისა რომ სუჩქარაჩქარა ბატონ გიორგისთან მე მოვახერხე შესვლა და ისა ასე რომ ვთქვათ გაქცევით ვესაუბრე მაინც ანუ რატომ ტელეფონზე ვერ დაეკონტაქტებდი? არა, ტელეფონზეც ვეკონტაქტები, მე ესე არა ვარ. ტელეფონზეც ვეკონტაქტები, დედაჩემსაც ურეკავ და დედაჩემი არ არის ის კატეგორია, რომელიც მიტოვებული არის რა. გასაგებია. ერთ რამეს ვიტყვი დიდი ბოდიშით რა. იცით რა არის აქ კიდევ მთელი რიგი პრობლემა, რომ ის იქ მიჩვეული არის. მე ელემენტარულად პენსიაზე რო ჩამოყვავდა ჩვენ, რო შემოწმებულიყო, ის როდესაც ბრუნდებოდა, ანუ იმ ადაპტაცია უჭირს, განიცდის და როდესაც ასეთი გადაწყვეტილებები ხდება, მგონი ეს გათვალისწინებული უნდა იყოს. თუ შეიძლება რომ ნარკოლოგიური გაკეთდეს და მისაღებია, მე მაქვს კითხვა, რატო არ შეიძლება გაკეთდეს ფსიქიატრიული, გარემონტდეს და უკეთესი პირობები იყოს? თემაზე მივდივართ. მესმის თქვენი ეს პრობლემები ყველა ვიცით ჩვენ კარგად, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ აქ ზოგადად. ქვეყანაში ინსტიტუცია საჭიროა თუ არა? მე მგონი მთავრობამ თქვა 10 წლის წინ რომ ინსტიტუცია არ არის საჭირო. თქვენ სხვა პრობლემებზე მიდიხარ და ის ტრანსპორტის პრობლემა
ხდება ძალიან კარგად ვიცი და ყველაფერი კარგად ვიცი ადგილზე რა ხდება და როგორ ხდება, მაგრამ მე სხვა რამე ვთქვი. მე ვთქვი იქ რომ ოჯახის წევრები სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო ვერ ზრუნავენ მათზე და ისინი რომ ღარიბები არიან და ღატაკები არიან და 24 საათი მუშაობა რო უწევთ, ამიტომ ვერ მიყავთ სახში და არა იმიტომ რომ არ უნდათ. მაგრამ სამწუხაროდ მაგეთი ფაქტებიც არის რომ ზოგს არ უნდა, მაგრამ სამწუხაროდ არის მაგეთი ფაქტები, მაგრამ ვიცით ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ დეინსტიტუციონალიზაციაზე. ქვეყანამ თქვა 10 წლის წინ რომ ჩვენ ინსტიტუციები არ გვინდა. მარტივ შეკითხვას დავუსვებ, ვინც იცით საცხოვრისი არის ინსტიტუცია თუ არა? მე რამდენადაც ვიცი საცხოვრისი ინსტიტუცია არის ნებისმიერ ნორმალ ქვეყანაში. ჩვენ თუ ვლაპარაკობთ რეალურ დეინსტიტუციონალიზაციაზე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ 10 წლის მერე თუნდაც სად მივდივარ და როგორ მივდივარ და მე სამწუხაროდ არ ვიცი, იმიტომ რომ გეგმა არსებობდა 2012 წელსაც არსებობდა გეგმა და მე მგონი ისე ვიქავართ. რომელი ინსტიტუცია დაიხურა ბოლო პერიოდში შემახსენეთ. შარშან სურამი გარემონტდა, იმიტომ რომ გაუსაძლისი მდგომარეობა იყო. ერთი წუთით სურამი გარემონტდა ბედიანის ხარჯზე, ჩემო კარგო. ეს დეტალებს არ შევეძლებთ. ამ ინფორმაციას უნდა დადასტურება. მაპატიეთ ოლგა არის პაციენტთა წარმომადგენელი, ამიტომ მე ოლგას მინდა მივწე დავთმო ახლა. თუ შეიძლება მე გადავალ თამართან, მაგრამ მინდოდა იმის თქმა, რომ ჯერ ერთი მარტო შიზოფრენიის დიაგნოზი არ ნიშნავს, რომ ადამიანი არის სახიფათო და ბრიტვით ესე იგი დადის ქუჩებში. უამრავი ადამიანი არის, უმრავლესობა არის არასახიფათო და ისევე როგორც ჩვეულებრივი ადამიანები თემში არიან ისეთები, რომლებიც არიან აგრესიულები, როგორც ყველა დანარჩენი ხალხი თემში და ისეთები, რომლებიც არ არიან აგრესიულები. მე თავად ვიყავი სამჯერ ინსტიტუციებში, სხვადასხვა ინსტიტუციებში, საშინელ პირობებში მეც მიწევდა ცხოვრება. ოღონდ ოჯახი მე მხარს უჭერს და მიჭერს და უფრო ანუ არ იყო ჩემთან მიმართებით ჩემი აგრესიულობის გამოვლინებები, ანუ გეთანხმებით რომ ეს არის არა მისაღები სიტუაცია, როცა ბავშვები არიან საფრთხეს ქვეშ, რა თქმა უნდა, მაგრამ კონვენცია არავითარს შეშემეპირებს პასუხისმგებლობისგან. რა თქმა უნდა, თუ არის ობიექტური საფრთხე, ობიექტური აგრესიის გამოვლინებები, მაშინ არის საჭირო ობიექტური ზომების მიღება, მაგრამ არა დიაგნოზიდან გამომდინარე, არამედ ობიექტური ქმედებების გამომდინარე. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, ანუ რა თქმა უნდა, რემონტი, თქვენ რაც ახსენეთ, ტრანსპორტიც არ არის ესე იგი შესაბამისი, რომ მოხდეს ფასილიტაცია ოჯახის ვიზიტის იქ. ახლოსაა ჩემო კარგო, რომ იძახიან, რომ გადაიყვანონ ბათუმში და ხონში. რა გინდათ ბათუმი და ხონი? ხონში სადაც პაციენტებს ცემაში კლავენ. აი ესეც უნდა გამოიძახონ. გეთანხმებით, ხონში მაკა დაუდასტურებელ ინფორმაციას ნუ გავაშკარებ. ძალიან თქო, ამ ინფორმაციას ჭირდება. რუსთავიორმა გააშუქა. არა, მე არ ვიცი მე გააშუქა, ჩვენ არ გვაქვს. არ ამყავს კიდე რომ ხონში წავიყვანო. კი ბატონო, გეთანხმებით, გასაგებია, მაკა დავასრულებინო. ექიმი, რომელიც მას კარგად მკურნალობს და იქ ხალხს კარგად ექცევიან ის პერსონალი, ვინც იქ მუშაობს, თორე მე ახლა სხვა ინტერესი არ მაქვს. ამიტომ ქვეყანაში ავაშენოთ ბევრი ლამაზი ინსტიტუცია, თქვენ მაგას უჩვენთ ხარს. ლამაზი რა შუაშია, გენაცვალე. გარემონტო გავარემონტო და 50 გავაკეთოთ ერთის მაგივრად, ხო? ადამიანები იქნებიან იზოლაციაში მუდმივად. თავისუფლება შეძლებულია. რატომ? ჩვენთან მაინც იმ მკვლელობის დროს და სხვა მძიმე დანაშაულების დროს არის გარკვეული ვადა, როცა ადამიანი არის თავისუფლება შეზღუდული. რატომ უნდა დაუშვათ ისეთი მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში, როცა უდანაშაულო ადამიანი ასეთ პირობებში ცხოვრობს, თუნდაც არა ასეთ პირობებში, მაგრამ გარემონტებულ კარგ ციხეში ცხოვრობს. სამუდამოდ. სიცოცხლის ბოლო. მე ახლა მაია და შემდეგ მე მინდა უკვე თვითონ ბედიანიდან ჩამოსულ ადამიანებს და გავესაუბრო. მაია, მოკლე კომენტარი და შემდეგ გადავიდეთ. მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ მე თვითონაც ვარ თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემის წარმომადგენელი, ჩემი ოჯახის წევრი და ზუსტად ახლა ძალიან ბევრი ესეთი ადამიანთან მქონდა შეხვედრა და აბსოლუტურად მესმის მაშინაც გაჟღერდა ესეთი რაღაცა რა ოჯახის წევრები ხელს ვუწყობთ იქ მოხვედრას რაღაც ეტაპზე, მაგრამ ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზები, იმიტომ რომ მე ჩემს საყვარელ ადამიანზე ვეღარ ვძლებ ტვირთს, მისი მარტო ვარ მის ზრუნვაში, სახელმწიფო გვერდით არ მიდგას თითქოს და არჩევანი რა მაქვს. ან მე და ჩემი
საყვარელი ადამიანი ერთად გავიტანჯოთ, ან რომელიმე გადარჩეს და მე იქ ვიზრუნებ, იმიტომ რომ ოდესღაც ეს სისტემა შექმნილი იყო ზრუნვისთვის და ვიღაცას მართლა სჯერა, რომ ეს ზრუნვის სისტემაა. ხო, ძალიან დიდი გზა გაიარა მსოფლიომ, როდესაც მიხვდა, რომ თურმე ეს ზრუნვის სისტემა კი არ არის, პირიქით აუარესებს ადამიანის ჯანმრთელობას. ამიტომ ჩვენს მოსახლეობას რეალურად აკლია ინფორმაცია თანამედროვე სერვისების შესახებ, რომელიც ოჯახის ტვირთს იზიარებს, მის ყოფას, ხარში, ანუ გვერდში გიდგა იმისთვის, რომ შენი საყვარელი ადამიანი შენს გვერდით ყავდეს, მხარდაჭერილი სწორად, აბსოლუტურად კარგი მენეჯმენტით თავისი ჯანმრთელობის და რაც ვერა თვითონ გზნობდეს თავს. და თვითონ, ანუ შენც გზნობდე მზრუნველი კარგად თავს და თვითონ ეს ადამიანიც უბრალოდ ჩვენმა მოსახლეობამ არ იცის ამ ზრუნვის ფორმების შესახებ და აქაც არის პრობლემა, იმიტომ რომ ვიცით მხოლოდ ამბულატორია და სახლში მკურნალობა და ვიცით საავადმყოფო. აი ეს შუალედურები და ახალი ფორმები, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, რომ ეს არის სწორედ გამოსავალი. ამის შესახებ მოსახლეობამ არ იცის, თორე ეს შიშები აღარ ექნებოდა, რაც ახლა გასაგებია. ანუ კომუნიკაციის მაკა თუ შეიძლება მე ახლა ბედიანიდან ჩამოსულ ადამიანებს დაუტოვებ ცოტა ხანი დროს და დაგიბრუნდებით აუცილებლად. მალხას რასთან იყო დაკავშირებული თქვენი პროტესტი? ჩვენ თვალს გადევნებდით და საკმაოდ ისეთი მძაფრი პროტესტი ჰქონდათ. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და ანუ ამ თემის ესე განსახილველად ჩამოგვიგონეთ, დიდ მადლობას გიათ. პირველი პრობლემა რაც იყო ჩვენთან იყო კომუნიკაცია უშუალოდ მუშა პერსონალსა და დირექტორს შორის. ქალბატონი თამარი როცა იყო ჩამოსული ჩვენ მას ეს ვუთხარით. მან даже ჩვენ ესეთი რაღაცას ვკითხა. მე მგონი დამიდასტურებს, რომ თუ ეს კომუნიკაცია თქვენსა და დირექციას შორის არ ხდება სწორი, მოდით მაშინ დავამატებ, გამოვგზავნი, ან შეიცვლება. ჩვენთან მოდის ჩვენი დირექტორი მუშაობთ იქ დაახლოებით 70 კაცი, ხო? მოდით და გვეუბნება ისეთ რაღაცას, რა რომ თქვენ მუშა პერსონალი. გასაგებია, მე 14 წელია ამ დაწესებულებაში მუშაობ რა და მე მესმის ძალიან კარგად ვიცით, ბატონებო თქვენ რაზეც საუბრობთ რა. მაგრამ აქ არის მეორე რაღაცა რა, ჩემი ყველავთან ხვდებით იმაზე, რომ რაღაცა არის გამოსასწორებელი. ეს რაღაცა არ არის პროსტა რაღაცა. ეს რაღაცა არის ყოველდღიური მათი ცხოვრება. თუნდაც ის ველი წერტილები ამაზე არ არის, არავინ არ მახას თქვენ თვითონ როგორ ფიქრობთ, აი ამდენი ხანია იქ მუშაობთ. ყველა ის ადამიანი 155 ადამიანი, რომელიც ამ წუთას არის იქ. ყველა საჭიროებს იქ ყოფნას. აი თქვენი თვალსაჩინით როგორ არის? არიან, აი როგორ გითხრათ, აი მე არ ვარ ფსიქოლოგი, რომ რაღაც კონკრეტული პასუხი გაგცეთ, მაგრამ მე გაგცემთ ჩემებურად. მაგრამ თუ ხო გცემთ საკვირდებით ადამიანების ყოფას საკვირდებით. ყველამ კარგად იცის რა, ეს ადამიანები როგორები არიან, იცით? აი რადიკალურად იცვლება მათი ხასიეთი, ან შეიძლება შეიცვალოს რადიკალურად წამიდან წამზე. რა ამაში არავინ არ არის იმაში დარწმუნებული, რომ ის შეიძლება ჩემი ხასიათით შეიცვალოს. არა, უბრალოდ შეკითხვა შევაბრუნებ. რა წარმოიდგინე თქვენი ადგილი იმათ მაგივრად, ასე რომ გეცხოვათ, რა მდგომარეობაში იქნებოდა ფონზე რა უნდა განვითარდეს. ნახეთ რა ხდება. თუ შეიძლება ვაცალოთ და შემდეგ ეს ხო ჩვეულებრივი ის არის, ადამიანი მკურნალობს, კი, მე მესმის ის, რომ იქ შეიძლება იყოს ვიღაცა მოხვედრილი, არა რა, სხვა რაღაცეებს, სხვა გადმოსახედიდან და სხვა მიზნებიდან მოხდა, ხო ის ადამიანი და შეიძლება არ ექვემდა, ანუ არ იყოს საერთოდ სამკურნალო. ნუ არის ხა შეხვედრია რა ეს ცხოვრებაში ესეთი პრობლემა, მაგრამ იქ მყოფის 90% არის სულიერად ანუ ნახეთ, ანუ ხომე თანხმებით იმაში, რომ ამ ადამიანების ეს შეიძლება შეიცვალოს წამიდან წამზე. არანაირად არ გეთანხმებით, იმიტომ რომ ნებისმიერი აღჯდომის შეიძლება წამიდან შეიცვალოს ნებისმიერი მიმართულებით. აი ეს ტრაზე არის ძალიან გთხოვთ რა, გავყოთ ორი თემა. არ შეიძლება ბედიანის დასაქმება და სოციალური დაცვა პერსონალის გულისხმობ გაუთანაბდეს იქ ყოფი ბენეფიციარების მდგომარეობას. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ პირდაპირ მოხდა ამის დაკავშირება, ეს არის ყველაზე სამწუხარო ფაქტი. რაც უნდა მოხდარიყო, პირველი პერსონალი უნდა ყოფილიყო ინფორმირებული და გარდა იმისა, რომ ეს არის ჯანდაცვის სამინისტრო, ეს არის საქართველოს სოციალური და შრომის დაცვის სამინისტრო და უნდა მოხდარიყო სხვა პროგრამების შემუშავება. იმიტომ რომ ზუსტად მე თავიდან ვახსენე დეინსტიტუციონალიზაცია ბავშვთა სახლებში ანალოგიური პრობლემა იყო. 1000 მეტი უმუშევარი დარჩა, იმიტომ რომ 25 ბავშვთა სახლი დაიკეტა და იქ სხვადასხვა ალტერნატივებზე მიმდინარეობდა მუშაობა და ამიტომ ძალიან გთხოვთ რა,
ერთ ძალიან დიდი პრობლემაა რომ ბედიანი დაიცალოს და ხალხი იქ სიღარიბის ზღვარს მიღმა აღმოჩნდეს, მაგრამ ამ თემებს ნუ დავაკავშირებ ბენეფიციარის მდგომარეობა და თქვენი მდგომარეობა. თქვენთვის თუ იქნება მისაღები, მალხას თქვენთვის თუ იქნება მისაღები, რომ სახელმწიფო მიიღოს თქვა გადაწყვეტილება, შეუნარჩუნდეს ხელფასი იმ ადამიანებს, ვინც ამ წუთას იქ მუშაობენ, მაგრამ მოხდეს თქვა რაღაც რესტრუქტურიზაცია, აბსოლუტურად სხვა ტიპის თქვა აი ესეთ თქვა შეთანხმებას თუ მიიღებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ქალბატონი თამარი როცა იყო ჩამოსული, გითხრა ძალიან ამაზე დიდ მადლობას მოვახსენე ქალბატონ თამარს, იმიტომ რომ გავისაუბრეთ ჩვენ გითხრა და აგვიხსნა ამ ქალბატონმა, რომ იცით რა, არ არის ეს, ანუ თრათისი არ არის, რა, რომ რაღაცა დაიკეტოს, რაღაცა განადგურდეს, ეს არ არის მარტო ბედიანი, რა, ეს არის ბატონო ჩემო თელი ხეობა. იცით თქვენ თუ აი ამ სამონტყოფოში ჩვენთან კიდევ ორი სოფლიდან დადიან ხალხი აქ სამუშაოთ, რა, ანუ იცით რა არის, მე მესმის და სოციალური პრობლემა რომ პირდაპირ კვეთაში ამასთან ეს აბსოლუტურად გასაგებია. მესმის და კიდევ ერთხელ ვიცახე, ამას არავინ არ უარყოფსო, იქ გამოსასწორებელი ბევრია. აი ნებისმიერი აქ ჩვენთაგანი იტყვისო გამოსასწორებელი არის. ამას არ ვეწინააღმდეგებთ, ბატონო ჩემო, მიმდინარეობს ავადმყოფობის გადინება და სტაციონარიდან ისე რომ ხელს არავინ არ უშლის. იმიტომ რომ ანუ ეს პირველი თქვენ რაც თქვით რომ რაღაცა კი არ გავაიგივეთ, ეს იყო ჩვენი ხმას ადამდე ვიღაცისთვის ხო უნდა მიგვეწვინა, არა? შეიძლება უხეში ფორმით მოხდა ეს, რაზეც ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი იქ. ერთ-ერთი მე ვიყავ იქ რომ რაღაცებს ყვილოდი და იმას შევებოდი და ნუ რაღაცები გავყე. ამაზე ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ეს იყო მოსახლეობის შიში. ეს შიში დღესაც არის დაპირებები ჩვენ გვინახავს ბატონო ჩემო უამრავი. რაღაცებს შეგვპირდებიან, ძირითადად როგორც ხდება ხოლმე რა. შეგვპირდებიან, მაგრამ მე თვალს რომ გავახელთ, ამოდით აფსაიდში ვრჩებით რა. კიდევ ერთხელ სვა იმ კითხვას, რომელიც უკვე დავსვი. ანუ თუ იქნება მონაცვლეობა რაღაცა ტიპის დაწესებულებით, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება საავადმყოფო, ეს იქნება ქარხანა, ეს იქნება, ანუ დასაქმების პრობლემა თუ გადაწყდება თქვენი. დიახ. ეს იქნება თუ არა ერთმნიშვნელოვნად თქვენგან მიღებული, რომ ყველაზე მთავარზე ვიზრუნოთ ასეთ შემთხვევაში, რომელზედაც პასუხისმგებლობა თქვენს გეკისრებათ იმ ადამიანებზე, ვინც იქ იღებენ დღეს მომსახურებას. ბატონო გელა, თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს, რა პრობლემები, უბრალოდ რა პირობები იქნება თქვენთვის მისაღები და ასეთ შემთხვევაში თქვა დათანხმდით იმას, რომ ნუ დროებით თქვა საცხოვრებელი პირობები გაუმჯობესდეს. თუ თქვათ იქნება თქვენთვისაც მისაღების სხვა ტიპის მონაცვლეობა. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, გაშუქებისთვის, ბედიანის პრობლემის გაშუქებისთვის, ამისთვის დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ის ჩვენი გულისწყივილი, რაც აქ თქვა, მადლობას მოვახსენე ჩემ წინ გამოსულ პიროვნებებს, ქალბატონ თამარს, იმისათვის რომ ჩამობზანდა, ასეათვისაც აგვიხსნა კონკრეტულად. და ისიც გითხრა რომ იმუშავებენ იმ საკითხებზე გამოსავალს მოძებნიან რომ საავადმყოფო ნაწილობრივ მაინც გააგრძელოს მუშაობა დასაქმნეს ხალხი და უსაქმებელი არ დარჩეს და შემდეგ სხვა ალტერნატივებზეც ვიზრუნებთ რომ ის სხვა ტიპის რაღაცა მოხუცთა სახლი გაიხსნას ან სხვა რამე ისეთი რომელიც ჩვენს მოსახლეობას დაასაქმებს. ერთ-ერთი კონკრეტული აი ჩვენი ხეობის მოთხოვნა ისა რომ ჩვენთან არ უნდა გაიხსნას ნარკოტიკული ანუ ეს არის რაღაცა მძიმე გამოცდილება რომელიც აღარ გინდათ რომ გამეორდეს. იმიტომ რომ გამოცდილება აგერ გაჟღერდა რომ აქვს ამ დასახლებას 90-იან წლებში ბოდიში გაუპატიურებებით ხდებოდა იმ ცხოვრები არასრულწლოვნის ეს გამოცდილება დღესაც ახსოვს. ეს მწარე გაკვეთილი დღესაც ახსოვს ჩვენს მოსახლეობას და ამიტომ წინააღმდეგი ვარ აი ნარკოლოგიური ცენტრის გასწრას. მაგრამ შეიძლება ეს ჩემი გამოთქვა ემოციებზე და იმას კი არ გულისხმობ რომ გავრიყოთ ეს ხალხი ჩვენი ცხოვრებითა და იმათ გვერდით არ დავდგეთ. კი ბატონო, მაგრამ მოშორებით ხო შეიძლება გამოინახოს ტერიტორია არის ჩვენსკენ ისეთი ადგილები სადაც მოსახლეობა ახლოს არა სადაც ბავშვები არ დადიან სადაც სკოლა არ არის მშვენიერი ადგილებია ხო შეიძლება პირიქით არ უნდა გავრიყოთ ის ხალხი ჩვენი ცხოვრებიდან ამის წინააღმდეგ ჩვენ კი არა ვართ ყველაფერი გვესმის მაგრამ რაც გამოიწვია ის ჩვენი რაც მოხდა მე მგონი 22 სექტემბერი იყო თუ არ ვცდები როცა ჩვენმა დირექტორმა ჩაგუტარა გრება და
გაჟღერდა ასეთი რაღაც და თვითონ რო მოვიდა და ანუ თქვენ წარმოდგენა არ გქონდათ არაფერს და პირდაპირ 22 სექტემბერს მოხდა ეს საუბარი თქვენთან, ანუ თანამშრომლებთან, გასაგები. თანამშრომლებთან და გააჟღერა ასეთ რა მე ჩამოსვლაც არ მინდოდაო ეს ყველაფერი რაც ახლა უნდა გითხრათო სხვისი პირით გამეჟღერებინაო მაგრამ გადავწყვიტე უკეთესი იყო რომ მე თვითონ ჩამოსულიყავიო და თქვენთვის საგვეხსნაო სამწუხაროდ აი უკაცრავად კი ბატონო დაასრულეთ უბრალოდ რადგან დირექტორი თქვენი აქ არ არის ამიტომ მას არ აქვს ხელფასებზე მომუშავე მოსახლეობა ოჯახი არ არსებობს სადაც 1-2 კაცი რო არ იყოს დასაქმებული თითქმის 99% ამ დაწესებულებაშია დასაქმებული და გიცხადეთ თქვენ 6 თვით უნდა გახვიდეთ უფასო შვებულებაში გამოგიგზავნით ქაღალდას მოაწერთ ხელს ამას და სადღაც 15 ოქტომბრიდან უკვე დაიწყება გადინება ბენეფიციალების ეხლა ამან რა თქმა უნდა ყველანი თავდებით აქ ყველანი თავდებით პირიქით მე აქ მსწავლი იქ მომუშავე ხარ პირიქით ყველანაირად ხელს შეუწყობ რომ გაუმჯობესდეს აი იმ ბენეფიციალების საყოფაცხოვრებო პირობები ამაზე ყველა თავდებით მართლა არა აბსოლუტურად გასაგებია რო შეხედოთ და ვინმე აი ევროპიდან რო შემოვიდეს აი ის ფსიქიატრთა რო ისა მართლა სირცხვილია თუმცა ბატონო ამაზე უნდა შევთანხმდეთ და თქვენ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ და მალხასაც დარწმუნებული ვარ მხოლოდ საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება არც ის სურათს ანუ ძალიან ბევრი რამ ჭირდება ადამიანებს იმათი ცხოვრების გაუმჯობესებისთვის კი ბატონო გასაგებია შეიძლება ეს იგივე ჩვენს ტერიტორიაზეც გაკეთდეს არ შეიძლება. კი ბატონო, მე ერთი რამ მინდა უბრალოდ ბატონო გილა მოგმართოთ თხოვნით და უბრალოდ 90-იანი წლები იყო ძალიან მძიმე პერიოდი ყველასთვის აბსოლუტურად. მე არ მინდა ახლა იმ ადამიანების სტიგმატიზაცია მოხდეს ჩვენს ეთერში, რომლებიც თქვათ ნარკოტიკებს მოიხმარდნენ მაშინ, ან მოიხმარდნენ ახლა და დანაშაულებს მხოლოდ ეს ადამიანები და ეს კატეგორია არ ჩადის. ამიტომ მე უბრალოდ ამისთვის მინდოდა ხაზი გამესვა. არ ნიშნავს ერთმნიშვნელოვნად, რომ ადამიანი რადგან მომხმარებელია, ის ავტომატურად რაღაც დანაშაულებებს ჩადის. ეს ასე არ არის. მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, რომელიც არ იღებს ნარკოტიკს, მაგრამ რა ვიცი, არ გამოირჩევა საუკეთესო საქციელით. რუსუდან თქვენ სწავლობდით ბედიანის თემას და რეკომენდაციებიც გაეცით სამინისტროსთვის და თუ შეიძლება აი ამაზე რომ მოკლედ გავისაუბროთ ინსტიტუციის მდგომარეობაზე ზოგადად და რა არის თქვენი რეკომენდაცია ამ მიმართულებით. დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ გვაქვს საშუალება ამ ძიმე თემაზე კიდევ ერთხელ ვისაუბროთ. სახალხო დამცველი უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, აღნიშნავს იმას, რომ ინსტიტუციებში ადამიანების ცხოვრება რამდენად კარგ პირობებში არ უნდა იყოს, ეს უკვე მათი უფლებების დარღვევაა, იმიტომ რომ ჩვენ აქ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ არ შეიძლება ადამიანები გამოკეტილი წლების განმავლობაში, ზოგი 10 წლეულობით იყვნენ, ისე რომ მხოლოდ მედიკამენტოზური მკურნალობის საშუალებით ხდებოდეს მათი, ასე ვთქვათ, მკურნალობა და ყოველგვარი რეაბილიტაციის სერვისების გარეშე მათი მდგომარეობა არ უმჯობესდებოდეს. სწორედ ამიტომ იყო არსებული აქ მყოფი პაციენტის ერთ-ერთი ოჯახის წევრი ამბობდა, რომ მისი დედის მდგომარეობა როდის გართულება არ იცის. ეს იმიტომ ხდება, რომ მხოლოდ მედიკამენტოზური მკურნალობით შემოიფარგლებიან დღეს ფსიქიატრიულ დიდ ინსტიტუციებში, რომლებიც საკმაოდ ბევრი გვაქვს კიდევ ქვეყანაში და ეს არ არის თალსაღადმოსაწონი და არ ხდება ადამიანების თერაპიული გარემოთი უზრუნველყოფა, რომელიც მათ რეაბილიტაციას, რესოციალიზაციას, საზოგადოებაში ინკლუზიას ხელს შეუწყობს. შემდეგ კი, რა თქმა უნდა, მას საზოგადოებაში უნდა დახვდეს თემზე დაფუძნებული მომსახურება. ამაზე მეც აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ითქვა. რაც შეეხება დეინსტიტუციონალიზაციის გეგმას, რომელზეც ვამბობთ, რომ უკვე 10 წელია გვაქვს და რომ არსებობს ფსიქიკური ჯანმრთელობის სტრატეგია. ამ სტრატეგიით და სამოქმედო გეგმით გაწერილი იყო, რომ უშუალოდ დეინსტიტუციონალიზაციის კონკრეტული გეგმა სახელმწიფოს უნდა ქონოდა ჯერ კიდევ 2016 წელს. თუმცა ასეთი გეგმა ჯერ არ არსებობს, ამიტომ არის რომ საკმაოდ დაუგეგმავად, ხშირად რაღაც კონკრეტულ მწვავე პრობლემაზე რეაგირების მიზნით ჩვენ გვიწევს რაღაც ზოგჯერ მტკივნეული გადაწყვეტილების მიღება, რომელსაც საბოლოოდ გადაწყვეტის ნაცვლად შეიძლება კრიზისულ მდგომარეობაშიც შევყავდეთ. რაც შეეხება უშუალოდ ბედიანის ფსიქიატრიულ კლინიკას, ჯერ კიდევ 2015 წელს სახალხო დამცველმა თავის ანგარიში დაწერა, რომ ამ კლინიკაში ადამიანების ცხოვრება არის მათი არაადამიანურ ღირსების შემლახავ პირობებში ყოფნა, რაც ადამიანის უფლების ყველაზე მძიმე დარღვევაა, მინდა გითხრათ, და მაშინვე იყო რეკომენდაცია, რომ ეს დაწესებულება, ამ დაწესებულებაში მყოფი ადამიანების საჭიროებების სასწრაფოდ უნდა შეფასდეს და მოხდეს მათი ნელ-ნელა გადაყვანა. ამის შემდეგ ჩვენ შარშან ვიმყოფებოდით კიდე მონიტორინგით დაწესებულებაში იგივე რეკომენდაციები გავიმეორეთ და აქ არ უნდა ვისაუბროთ მხოლოდ არსებულ ძალიან მძიმე
საცხოვრებელ პირობებზე. აქ საუბარი არის ასევე ბევრ დარღვევაზე, თუნდაც კურნალობის კუთხით, მათი სომატური ჯანმრთელობის კურნალობის კუთხით, იგივე პერსონალის უფლებების კუთხით. მე არც ერთ შემთხვევაში არ ვიძახი, რომ პერსონალის იმ პირობებში მუშაობა მათი უფლებების დარღვევა არ არის. რა თქმა უნდა, მათი მდგომარეობაც გასათვალისწინებელია, მაგრამ რასაკვირველია. როდესაც საუბარი არის ადამიანის ადამიანის მიმართ არასათანადო მოპყრობაზე, ამ შემთხვევაში დასაქმების, შრომის უფლების რეალიზების მოტივით ვერავითარ შემთხვევაში ვერ გავამართლებთ ამ ადამიანების თუნდაც ერთი დღით იმ ინსტიტუციაში დარჩენას. იმ დროსაც, როდესაც ჩვენ აქ ვსაუბრობთ, განვიხილავთ ამ საკითხებს, ჩვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანები ამ მდგომარეობაში უკვე თვეების განმავლობაში, რაც ეს მსჯელობები მიმდინარეობს, არიან. და კიდევ ერთ რამეს ზედოზირებაზეც იყო საუბარი თქვენს კვლევაში. კი, მაგაზეც იყო საუბარი, იყო ძალიან ბევრ დარღვევაზე, მათ შორის სამედიცინო კუთხითაც და მე ვიცი, რომ გარკვეული შესწავლა მიმდინარეობს სხვადასხვა უწყების მხრიდან იქ არსებული მდგომარეობის, მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ გაყვანის პროცესს ბენეფიციარების, ამასთან დაკავშირებითაც მე და სახალხო დამცველი ისურვებდა, რომ ყოფილიყო მეტად თანმიმდევრულად, ეტაპობრივად დაგეგმილი და მიღებული გადაწყვეტილებები. ჩვენ ვიმყოფებოდით იმ დღესაც ადგილზე, როდესაც ავტობუსები მივიდა დაწესებულებაში 30 პაციენტის გადასაყვანად. არ იყო აბსოლუტურად დაგეგმილი, როგორ უნდა მომხდარიყო ეს პროცესი, იმიტომ რომ ბენეფიციარების ნაწილი ამბობდა, რომ არ იცოდა სად მიდიოდა, ნაწილი ამბობდა, რომ არ უნდოდა წასვლა. მნიშვნელოვანი არის. გარდა იმისა, რომ აქ თანამშრომლები საუბრობენ, რომ მათთვისაც გარკვეულწილად სიურპრიზი იყო დაწესებულების დახურვა, რომ მიგეგმებოდა, ჩვენ ასევე უნდა ვისაუბროთ პაციენტებზე, რომლებიც 10 წლების განმავლობაში იქ ცხოვრობენ, მათთვისაც სიურპრიზი იყო, რომ მიდიოდნენ. მათთანაც საჭირო იყო მუშაობა იმისთვის, რომ მომზადებულიყვნენ გარემოსწორებისთვის, რომ ამას კიდევ გამწვავება არ გამოეწვია მათი მდგომარეობის. გარდა ამისა, ადამიანები გადაგვყავს ისევ დიდი ზომის ინსტიტუციებში. მე მესმის, რომ ამ ეტაპზე არ არის ჯერ კიდევ სამწუხაროდ საცხოვრისი და თემზე დაფუძნებული მომსახურება იმ ეტაპზე განვითარებული, რომ ყველა მათგანი მიიღოს თავისთან, მაგრამ ხომ უნდა ვიფიქროთ იმ ინსტიტუციებში ადამიანების გადაყვანა, ასევე ხომ არ გამოიწვევდა ინსტიტუციების გადატვირთულობას. ხომ არ შეგვექნებოდა გარკვეული კრიზისი, როდესაც ახალი პაციენტის სტაციონირების საჭიროება დადგებოდა. ნამდვილად უფრო სასურველი იქნებოდა, რომ ხანგრძლივი პროცესი, რომელიც გამოვიარეთ ჩვენ თუნდაც აი ბოლოს გაჟღერებული პრობლემებიდან დღემდე, ყოფილიყო მეტად დაგეგმილი, ისე რომ ნაკლებ კრიზისულ მდგომარეობაში აღმოჩენილიყავით დღეს ყველა ერთად. მადლობთ. თამარ, აუცილებლად უნდა კითხოთ, აი რატომ მოხდა, რომ 2016 წელს უკვე უნდა ყოფილიყო ეს სტრატეგია და შესაბამისად ალბათ 2016-დანვე დაწყებულიყო ნელ-ნელა პროცესი, თქვათ, რეორგანიზაციის. რატომ ხდება და რატომ კავდება ეს პროცესი? ან რატომ არ იყო, თქვათ, კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, რატომ არ მოხდა ეს ისე გადასასვლელი რეჟიმი, რატო არ იყო გაცილებით უფრო, როგორ გიხართ, მისაღები და დაგეგმილი ყველასთვის კარგად? გასაგებია, კი ბატონო, იცით რა მინდა თავიდან რომ ვთქვა, ხა დეინსტიტუციონალიზაცია არ არის მიზანი. დეინსტიტუციონალიზაცია არის მექანიზმი იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ უკეთესი ფსიქიკური ჯანმრთელობა ყველა ჩვენთაგანისთვის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს არამხოლოდ იმ ადამიანებზე, ვისაც რაღაც მომენტში ჭირდება დიდი ზომის ინსტიტუციაში ფსიქიკური დახმარების მიღება. არამედ იმაზე, რომ შეიქმნას მთელი სპექტრი სერვისების დაწყებული პრევენციიდან დამთავრებული გრძელვადიან მოვლამდე. მე ვფიქრობ, რომ ამდენი ხანი ფოკუსი დეინსტიტუციონალიზაციაზე, როგორც ჩვენ მიზანზე, გარკვეულწილად გვაცდენს იმ ძირითად მიმართულებას, რაც სადაც გვინდა რომ მივიდეთ. ხა მე პირადად ბოლო რამდენიმე თვე რაც ამ პროცესში ჩავერთე და ჩემი როგორც არა მინისტრის მოადგილის, არამედ როგორც ჯანდაცვის პოლიტიკის ექსპერტის შეფასება ამ სიტუაციის არის იმგვარი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყველა რაღაცნაირად შევთანხმდეთ ადვოკაციის ერთ მიმართულებაზე და ერთ ფოკუსზე. აქ ორი აზრი არ არის. მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველა ჩვენთაგანი, ვინც დღეს შევიკრიბეთ, თავარი საზრუნავი ჩვენთვის არის ის პაციენტი, რომელიც ბენეფიციარი, რომელიც ამ შემთხვევაში თუნდაც ბედიანში ან თუნდაც გლდანის საავადმყოფოში ან ქუთირში ან ბათუმში იტარებს მკურნალობას. ისე მოხდა, რომ ამ სერვისებს შორის დღეს დიდი განსხვავებაა. ანუ ბათუმში სერვისის ხარისხი ბევრად უკეთესია ვიდრე ბედიანში და შემდეგ. ხა რაც შეეხება ბედიანის დაგეგმვას,
დიდი ხანი მიმდინარეობდა დაგეგმვის პროცესი და ძალიან დეტალური გეგმა ქონდა აქვს სამინისტროს ბედიანთან მიმართებაში იმ რისკების ეს დიდი დრო, იმიტომ რომ აი 22 სექტემბერს გაიგეს. ზუსტად ეს არის 8 თვე. ამ შემთხვევაში ბედიანში მე მანამდე რამდენჯერმე ვიყავი, ანუ ეხლა ეს პირველი შემთხვევა არ არის, მე ხშირად ჩავდივარ ბედიანში, ჩავდივარ იმის მით რომ სწორედ ეს სიტუაცია შეფასდეს, რისკები შეფასდეს და მოხდეს რა თქმა უნდა ხა ჩვენი ერთადერთი აქ გაუთვალისწინებელი ამბავი იყო ის რომ წინასწარ არ შეგვითანხმებია ნარკორეაბილიტაციის ცენტრის იდეა პერსონალისთვის და აქ დაშვება ქონდა ისეთი რომ თავარია სერვისი შენარჩუნდეს და ბედიანის ინფრასტრუქტურა გამოვიყენოთ უფრო შესაფერის მიზნებისთვის, ვიდრე ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობა, რომლისთვისაც ნუ ყველაფერთან ხვდებით, რომ ბედიანი არ არის კარგი ადგილი. არ აღმოჩნდა ეს მისაღები და მე ვიღეთ ის, რაც მე ვიღეთ. ეხლა აწი ვაგრძელებ ჩვენ მუშაობას იმ მიმართულებით, რომ ბედიანის პრობლემა იმ კუთხით, რომ პაციენტს შესაფერისი სერვისი კონდეს მოგვარდეს, ეხლა აქ გაჟღერდა ბედიანის რეაბილიტაცია. ეხლა იქ რეაბილიტაციაზე საუბარი არ არის. იქ არის საუბარი იმაზე, რომ სერვისი შევინარჩუნოთ იქ, სადაც ინფრასტრუქტურა ამის შესაძლებლობას იძლევა და შემდეგ უკვე ვიმუშაოთ იმაზე, რომ ბედიანში გაკეთდეს რაღაცა ალტერნატიული, რაც მისაღები იქნება ადგილობრივი თემისთვისაც და სხვა ყველასთვის. ეხლა აქ სახალხო დამცველიც ჩართული იყო ამ კონსულტაციებში და პროცესშიც მონაწილეობდა. ყოველთვის შეიძლება ძალიან რთულ თემაზე ვსაუბრობ და მე ვერ შევადარებ ამ თემას ბავშვთა დეინსტიტუციონალიზაციის რეფორმას. ბავშვთა დეინსტიტუციონალიზაციის რეფორმაში ჩვენ გვქონდა ძალიან მკვეთრად პოზიტიური სოციალური ფონი და მიმღებლობა ამ რეფორმის სოციუმის მხრიდან იყო ბევრად უფრო შეიძლება, მაგრამ ეს იყო ბევრად უკეთესი ბავშვთა სახლებს, სკოლა პანსიონებს რო იწოდით. უცნაურია, რადგან ამ შემთხვევაში ჩვენ ფსიქიკური აშლილობის მქონე პირთა სოციუმში ინტეგრაციასთან მიმართებაში გვაქვს უფრო მძიმე ფონი, იქამდე რომ ჩვენ ზოგიერთ თემში გვაქვს უკმაყოფილება, რომ არ გვინდა აქ ფსიქიკური ჯანმრთელობის გრძელვადიანი საცხოვრისი რომ გაკეთდეს. გასაგებია თემის პოზიცია უნდა გავითვალისწინოთ და სხვაგან ვიმუშავებთ ამის გაკეთებაზე, მაგრამ დეინსტიტუციონალიზაციის მექანიზმის დანერგვა ნელა მოხდება, ეს არ იქნება სწრაფად. ეხლა დეინსტიტუციონალიზაციაზე როცა ვსაუბრობთ, ინსტიტუციები დღეს ჩვენ გვაქვს რა? გვაქვს ის, სადაც ძირითადად მიმდინარეობს მწვავე მკურნალობა, მაგრამ პრობლემა გახლავთ ის, რომ 1000 ადამიანი დავუშვათ თუ იქ არის, ამ 1000 ადამიანიდან გარკვეულ საკმაოდ სოლიდური პროცენტი არის ისეთი, რომელიც სხვა ტიპის უფრო ბედიაში რაბეზე მიმდინარეობს მწვავე მკურნალობა? იცით რა, თუ შეიძლება დავასრულებ ხო? არა, იცით რატო, ეხლა ინფორმაციების დამახინჯება ხდება. ბედიაში მწვავე მკურნალობაზე შარშან არავინ არ იყო. შესაძლებელია, უბრალოდ შეიძლება, შეიძლება, მაგრამ ამ შემთხვევაში ბედიანი არ არის მისაღები ჩვენთვის და ჩვენ არ ვამბობთ, რომ ბედიანი კარგი მოდელია. არა, უბრალოდ ვაპარაკობთ გეგმებზე, რომლებიც რაღაც არ ჩანს, ვერ ხედავთ. საჭიროება არის მწვავე მკურნალობის, თანხმდებით ხო ამაზე? საჭიროება არის გრძელვადიანი მოვლის, საჭიროება არის მხარდამჭერი დამოუკიდებელი შედარებით ცხოვრების თემში და ასევე საჭიროება არის ამბულატორიული მოვლის და საჭიროება არის პრევენციის. აი, ყველა ამ სერვისის საჭიროება არსებობს. ამ სერვისის განვითარება ხდება ეტაპობრივად და ამისი გეგმა რეალურად არის და ეხლა ზუსტად მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ მეტად დეტალური და ჩაღრმავებული ანალიზი გაკეთდეს საჭიროებების იმ თვალსაზრისით, რომ რა სიმძლავრეები უნდა შეექმნას ქვეყანაში. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, რომ 1400 საწოლი ბევრია და ინსტიტუციებია და ამ შემთხვევაში შეიძლება პრობლემა გაგვიჩნდეს იმისი, რომ მწვავე მოვლის საწოლი რაღაცა მომენტში არ აღმოჩნდეს თავისუფალი ქვეყანაში, იმიტომ რომ დატვირთულია ქრონიკული პაციენტები. მაგრამ ესე შესწავლისაგანია თავის რა თქმა უნდა, ხა ამაზე მიდის მუშაობა და შესწავლა. თამარ, დიდი მადლობა. თქვენ მოისმინეთ ახლა სამინისტროს ხედვა იმასთან დაკავშირებით, რომ დეინსტიტუციონალიზაცია არ არის თვით მიზანი. ოლგა, გიორგი, მე მინდა თქვენ შეაფასოთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დარჩა გადაცემის დასრულებამდე. უბრალოდ მინდა რომ შევაფასოთ თქვენ როგორ. ბევრი ევროპული ექსპერტი თანხმდება იმაზე, რომ 15 და 20 წელიწადი დაკარგეს იმაში, რომ დაიწყეს დეინსტიტუციონალიზაცია ზუსტად იმით, რომ შექმნეს ჯერ უფრო პატარა საშუალო ზომის საცხოვრისები, ვითომ გრძელვადიანი იმ მიზნით, რომ მერე შემდეგ ეტაპებზე უფრო მოხდებოდა მათი შემცირება და საბოლოო ჯამში დაბრუნება თემში. მაგრამ
ყველა თითქმის ექსპერტი ევროპიდან თანხმდება და ამერიკიდან, მათ შორის თანხმდება იმაზე, რომ ამაში დაკარგეს იმაზე მეტი ფინანსები და დრო, ვიდრე შესაძლებელი ყოფილიყო, როცა დეინსტიტუციონალიზაცია იგეგმება დასაწყისშივე. ანუ პირდაპირ ამ დანგრეული ინსტიტუციებიდან ვთქვათ იმ საფეხურზე, როცა მხარდაჭერითი ეგრეთ წოდებული არის supported living program. ანუ როცა ეს ასევე ხქვია ბინაზე ინტეგრირებული ცხოვრება. ანუ როცა ადამიანი არის არა სხვაგან სადმე ინსტიტუციაში ცალკე მყოფ შენობაში, არამედ შეიძლება იყოს ბინა, სადაც არიან ჯერ ვთქვათ 2-3 ადამიანი, ვინც ესე იგი თანხმდება იმაზე, რომ უნდათ ერთად ცხოვრება. პლუს არის დამხმარე სერვისი. ჩვენთან არ არსებობს სამწუხაროდ საქართველოს საერთოდ პერსონალური ასისტირების სერვისი. შინმოვლის სერვისი ძალიან განვითარებული არ არის. ამ ჯგუფებზე ნაკლებად ვრცელდება და თუ ანუ შეიქმნა ასეთი სერვისები მხარდაჭერითი ვთქვათ, ბინაზე დალაგება, საჭმლის მომზადება, სამედიცინო საჭიროებების მონიტორინგი ბინებზე ვთქვათ, პლუს თუ მოხდებოდა გარკვეული უნარჩვევების აღდგენა და ეტაპობრივად გადაყვანა ასეთ ვთქვათ პირობებში, ზოგადად იდეალურად იმ ესე იგი რეგიონებში, სადაც ცხოვრობენ მეგობრები, ნათესავები, მეზობლები, რომ ერთად არ მოუწევთ ცხოვრება, მაგრამ მაინც შეუძლიათ ამ მდგომარეობაში უფრო მხარი დაუჭირონ ნათესავებს, რომლებიც სადმე იმ ქალაქში იცხოვრობენ. სხვათა შორის, რომ ძალიან საინტერესო კვლევა წავიკითხე, განსაკუთრებით, რაც უფრო დიდხანს ცხოვრობს ადამიანი ერთი და იმავე ერთ-ერთი ადგილას, გაცილებით უფრო მძიმედ განიცდის შემდეგ, ნებავთ უკეთეს პირობებში გადასვლასაც კი. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც ალბათ ნებისმიერი, არა მხოლოდ დაავადების, ნებისმიერ სიტუაციაში უნდა გაითვალისწინოს, მით უმეტეს სახელმწიფომ. ძალიან დიდი მადლობა მივიღებთ როგორც რეკომენდაციას გიორგი, მაია და ალბათ დავასრულებთ ეთერს, სამწუხაროდ დრო იწურება. კითხვა? კი ბატონო, როგორც სწრაფად შეიძლება რომ მოვასრულო. ანუ ეხლა რა არის? იცით, ზუსტად მაგამდე მივდივარ, რომ მე მაქვს ერთი შეკითხვა, რომ თუ შეიძლება რომ იქ გაკეთდეს სხვა კლინიკა, რატო არ შეიძლება დარჩეს ფსიქიატრიული განყოფილება? ზუსტად მაგიტომ, რომ მათ გაუჭირდებათ სხვაგან გადასვლა. 10 წუთი რო არ გქონდეთ დედა თქვენი სანახავად, ამისთვის იქ არ უნდა იყოს. ეხლა იცით რა არის? აი დამავწყდა სახელი, რაც თქვა აი საოჯახო ტიპის ცხადია, ეს არის დამოკიდებული. ეს ძალიან სტიგმატიზებული საუბრია ეხლა. მე მაგალითად საშუალება რომ მქონდეს არც ერთი ფსიქიატრიული არ მჭირდება. წავიყვან სახში და ვუმკურნალებ და ზუსტად ესაა პრობლემა, რომ საშუალება რო არ გაქვთ ამ სერვისებმა უნდა შექმნას საშუალება. თუ კარგად მოისმენთ, აფას გაიგებთ. ეს იმიტომ რომ ახლო არის და უფრო მარტივად რო ჩავდივარ უკანაც ბრუნდები. მაგაზე საუბრობთ, ალბათ სწორედ ამაზე თქვა ეხლა უნდა მოგცეთ. ძალიან მოკლე კომენტარი ზუსტად შეეძლოთ დაერეკათ და ეთქვათ, რომ ესეთი სიტუაცია მე თანამშრომელმა ჩავიდო ეგ. თქვენი დედა არის დასაგებია. იცი და დეტალებზე ნუ არ ვისაუბრებთ, რადგან ცოტა დრო დარჩა. კი ბატონო. როგორც შეკითხვა ისე მინდა დავუსვა აკყოფს საზოგადოებას. აი, ითქვა, რომ ბედიანის შეუფერებელია ფსიქიატრიული საავადმყოფოსთვის და როგორც მე ვიცი, აი ძალიან დიდი ხანია ეს დაწესებულება. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ზუსტად 5 წუთი დარჩენ. უბრალოდ აქედან გავალთ ჩვენი ბედი რო გარკვეული იყოს. აი როგორ განვითარდება მოვლენები, რომ ჩვენ სადაც მივდივართ იმ დასახლებაში, ჩვენ თანამშრომლებს გადავცეთ კონკრეტული პასუხი, აი თუნდაც ქალბატონი თამარისგან. ძალიან კარგია ერთი მხარე კეთდება, მაგრამ ამ ერთი მხარეს გაკეთდება. ძალიან კარგია ერთი მხარე კეთდება, მივესალმები და კიდევ ერთხელ ვიცახე, წინააღმდეგი არ არის, არა. ძნელია ერთი მხარე გააკეთო და მოკლა მეორე მხარე. კი ბატონო და გიორგი, თუ შეიძლება კომენტარი, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, გვაპატიეთ. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ეს არის თემები, რომელსაც როგორც წესი განვიხილავთ და დისკუსიაშიც იბადება ჭეშმარიტება, რაც აუცილებელია ამ პრობლემის მოსაგრებად. მე აი დეინსტიტუციონალიზაციის თემიდან მინდა ესე ვთქვათ გავყვე. რა თქმა უნდა, ამოცანა კი არ არის დეინსტიტუციონალიზაცია. დეინსტიტუციონალიზაცია არის საშუალება უკეთესი სერვისის მისაწოდებლად, უფრო დიფერენცირებული სერვისის მისაწოდებლად, იქ სადაც ადამიანისთვის, სადაც მისი ოჯახი არის, სადაც მისი თემი არის და ამიტომ ლაპარაკობ დეინსტიტუციონალიზაციაზე. ეხლა რაც შეეხება ბედიანის კონტინგენტს, იმ ბენეფიციარებს, ვინც იქ არიან,
რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც ყველა არის ოჯახური ტიპის, ასე ვთქვათ, ძალიან თემში ინტეგრირებულ სერვისში, მაგრამ აი ჩვენი ჩასვლა და ამ ხალხის, ასე ვთქვათ, სკრინინგი სწორედ ამას ემსახურებოდა, რომ ჩვენ გაგვეგო რამდენად დღეს არის თვითონ ეს ხალხის მზად და მეორე მხრივ სპეციალისტები რამდენად ვართ მზად, რომ ყველას უცებ, აი მაგალითად 1 იანვრამდე შევთავაზოთ თემში სრულიად ინტეგრირებული სერვისი. ნუ არც ჩვენ ვართ მზად, არც ის ხალხი არის მზად. ამიტომ ვლაპარაკობთ, რომ არის იქ რამოდენიმე ჯგუფი და ყველას სჭირდება შესაბამისი სერვისი. გამოდივართ იქიდან, რისი თავი დღეს გვაქვს, გამოდივართ იქიდან, რა საჭიროებები და რესურსი აქვთ ამ ადამიანებს. გასაგებია. თამარ, მე არ მინდა ისე წავიდნენ ჩვენი სტუმრები სტუდიიდან, ასევე ალბათ ბედიანში ახლა ჩართულია ტელევიზორები და ყველანი გვიყურებენ. ძალიან მინდა რომ მოგცეთ ერთი წუთი იმისთვის რომ არ ვიცი, მე მინდა რომ საიმედოს იყო მივაწვდინოთ, თუმცა აქ უბრალოდ მინდა ვთქვა კიდევ ერთხელ ჩვენი ყველას ალბათ თქვენც ამას იზიარეთ, თავარი ინტერესი არის ამ შემთხვევაში ბენეფიციარების ინტერესი და ჩვენ გავაგრძელებთ იმ გეგმას, რომელიც დავიწყეთ და რაზედაც შევთანხმდით ბენეფიციარების მამაკაცთა კორპუსიდან სასწრაფოდ გადაყვანასთან მიმართებაში წლის ბოლომდე, იქ სადაც იქნება ამის საშუალება და რა თქმა უნდა სამინისტრო ამას აფასებს, სად არის ამისი პირობა და სად არ შეიქმნება მამაკაცთა კორპუსი, რა თქმა უნდა, კი ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ექსკლუზიურად მამაკაცები იქნებიან, აქ პაციენტებთან მუშაობა მიმდინარეობს და რა თქმა უნდა, ჩვენ დავინტერესდებით, რატო არ მოხდა პაციენტების ინფორმირება დირექციის მიერ, ისე როგორც ამისი წესი და რიგი არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ სამინისტრომ ბევრჯერ გააკეთა ამაზე აქცენტი. ერთი კორპუსი, სადაც შესაძლებელია, რომ იქ გაკეთდეს გათხოვება, გაუმჯობესდეს დროებით პირობები და სადაც შეიძლება, რომ ჩვენ ეს გამოვიყენოთ გრძელვადიანი საჭიროებების მქონე პაციენტებისთვის, რადგან ბედიაში სომატურ საჭიროებებს ჩვენ პაციენტებისთვის რთულია ძალიან ამ საჭიროებების დაკმაყოფილება და იქ ვისაც რთული პაციენტია, იმ პაციენტებს იქ ვერ დავაყოვნებთ. ამდენად ამაზე შევჯერდით, რომ გარკვეულ პერიოდი ვიდრე იქნება აგვაქვს გარკვეული წინადადებები კერძო ინვესტიციების მხრიდანაც ბედიანის ინფრასტრუქტურის სხვა მიზნებისთვის გამოყენების და დასაქმებულების გარანტირებულად ვთქვათ დატოვება იმ ადგილებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ საუბარი გვაქვს ჩვენ ძირითადად საექიმო პერსონალი, რომლის დეფიციტი არის ზოგადად ქვეყანაში, ესეც ჩვენ ამაზე დღეს არ გვისაუბრია, დეინსტიტუციონალიზაციის რეფორმა ვერ განხორციელდება. არა, გიორგი ზუსტად ეს თქვა ახლა თვითონ რომ აკეთა მხარეც ჯერ არ არის სულზად ყოფილი. ექიმების დასაქმების პრობლემა იქ არც იყო და არც ეხლა დგას, რაც შეეხება სხვა პერსონალს, რა თქმა უნდა, ისინი შეინარჩუნონ, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და ამისი კითხვის ნიშანი არც აქამდე არ იდგა სამინისტროს თვის, რომ დადგებოდა რომელიმე იქ პერსონალის განთავისუფლების საშუალება. ერთადერთი, რაზეც ჩვენ გამოვიდა, რომ ვთანხმდებოდით, აქ იყო სერვისის ტიპი, რა ტიპის სერვისი გააგრძელებდა ბედიანში ფუნქციონირებას. ჯერჯერობით ვსაუბრობთ გრძელვადიან სერვისზე, რადგან ფსიქიატრიული საავადმყოფოს პირობებს იქ ვერ აკმაყოფილებს ის ინფრასტრუქტურა და შემდეგ ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ნახოთ უკეთესი გადაწყვეტა და სხვა პაციენტებიც დაბრუნდნენ ამ თემში და ან იქ, სადაც მათი ფუნქციური მდგომარეობისთვის, ასევე, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ ოჯახებთანაც უკვე სამინისტრო პირდაპირ ჩაერთვება და უშუალო კომუნიკაციით გააგრძელებს მუშაობას, რადგან გარკვეულწილად ეს კომუნიკაციის დეფექტი გამოიკვეთა. მადლობა. მაია და კი ბატონო, ძალიან მივიღე პასუხი და პრინციპში ამაზე წინასაც მქონდა კითხვა და აქაც ღიად მივიღე პასუხი და იმედი მაქვს, რომ ანუ ეს პროცესიც, დეინსტიტუციონალიზაციის პროცესიც, ანუ რისთვისაც სათემო მომსახურებები დღეს მზად არიან, ესეც გაგრძელდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანები, ვისაც გარეთ გამოსვლა უნდათ და სერვისიც მზადაა, რომ მათ ზუსტად ის შესთავაზოთ, მას რაც ესაჭიროება, ეს გაგრძელდება და ძალიან მინდა ესეც სურვილი მაქვს, რომ ერთი წლის შემდეგ რომ მოვიდეთ აქ. კი ბატონო, მე დაძლევთ პირობას ადამიანების მაგალითზე ვილაპარაკოთ და გვაჩვენოთ რა შეიძლება შეცვალოს გარემოს ცვლილებამ და სწორი სერვისის მიწოდებამ ადამიანებისთვის. მაია, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ზუსტად ერთი წლის თავზე ეხლავე დავთქვათ პირობა გალბატონ თამარ, იმედია თქვენც დაგვესწრებით და იქნებით და აუცილებლად მიიღებთ მონაწილეობას და ჩვენ ვეცდებით რომ აი სიუჟეტი, რომელიც მოამზადეს თამარ მშვენიერაძემ და მერი შიხაშვილმა, სულ სხვა სურათს ხატავდეს. დიდი სიამოვნებით ვიქნები ამისი მომხრე, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩვენი გადაცემა, როდესაც ნათიას
სურვილით დამთავრდა, რომ არც ერთ შემთხვევაში არ დაგვიხუროთ სახლი, ის სახლი დღეს არის ძალიან კარგად, იქ არაჩვეულებრივი ადამიანები ცხოვრობენ და მათი დაფინანსებაც შევძელით ყველამ ერთად და გავზარდეთ. ასე რომ მე იმედი მაქვს, არც თქვენი პრობლემა დადგება და რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმ ადამიანების, ვისი ჯანმრთელობაც და სიცოცხლეც არის ჩვენზეც დამოკიდებული, საზოგადოებაზეც და თავისთავად ცხადია სახელმწიფოზეც. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ მომავალ შაბათს ძალიან საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.